Sevgi, ben duvara muhadit. Şebetse bir ol. Sen de suygoz. Будущего вершит для вышин цитру. Шахуй Рахонда прокуратура Сенда. Сюда. Твен смогла дать мой миссия лапараки. Да. Исарис. Мегачон презентация. Исарис Тавари, мадам, презентация из Нагасари. Исарис презентация, Рома, сейчас мы Украина, наши рамденими, рамденими адгилас, вачони, мачори, тавроби, цевребс. Мы им конда шеходреби, бевры шеходрем конда, сами до сгану глуба шелват, дилден сагам до шеходреби его, премьер тан, министр тан, бизнес армадган лептан, шуил сашол бизнес тан, урод, такой майданец активист тан, журналист тан, студент тан, да, ну, гадамся, с экспертом тан, асфер саурудита, сарис сабуло джамши, я сам вакуумщи. Да, симатрологи сказали, мы, ну, сарали, ярсали, это только на Ромашиц, попилуар, сарали, ярсали, только на Ромашиц, мы, минахи, мицтия, рагац, чамукали, дяну раунда, как это тес, да, минахи, сказали, асет, чудрома, рубаши, опикуя она, Пилот нахе, это снова русского прихода. Да, сайт тут, Шельбет Косро, Арвард Дартманабулю, Марсебопс, Мартиви, да, Тундац Ара Мартиви, за Рогоршилеба, Украина, Гамови, да, 72, Ромашиц, Арис. Сакми Машеро, Украина, экономика, Шей, Радский, Оссабчата, Оссоциалист, Украина, Шельбет, Суди, Копилико, Ойла Пери, Шельбко, Сасе, Тагрой Булат, Арис, Хорцили Були. А мы рубим еще обсес. А если... Армушопс. Если... Сейчас Армушопс. Ведь... Вы не мисис рубим еще обсес. Ром, презентейшн модуси рубим, когда мы рубим, когда упрусло. Да, мере, а мы с вами, ага. Хо, если я говорю, что мы, если я сценат для ручава крутак, карги их не бань, там сценат для сачи руару, ра, рум ра, рум гацхалды с отах, отах из гацхалды. Если я говорю, что мы курем бода, сапсу кавшири с куэкнеби, Эрцул Мосахлезе Симдидрис Михедвит, Схуадрос, Боло, Еши Лабарге, Боло Сапчуда, Боло Сапчуда период. Схуадрос Арсеус, это легендаро, Сакарцул Ико, Валазен Дидарик Хуекана, это Твуили, Сакарцул Арико, Валазен Дидарик Хуекана, Сакарцул Ико, Шуаши Зустат, Сакарцул, Аесико Сакарцул, да, Сакарцул Ико, Шуиди Хуекана, Сакарцул Ико, Шуиди Хуекана, Швиди Куякана, Зустат, Шуаши Викавит, Симдидрит, Эрцул Мосахлезе. Малечуне Хамсукоши, Украина за Саубробт, Украина за Мехуте, Мешвиде, да, Тресари Мецхре. Да, если гибет, я говорю, Далаге Булияй, Украина, Рогор, Чамовичоча, да, на Мате Сахариба Шиаре Сергети Фразаром, Пирулеби Кнебиен Болуби, да, Болуби Кнебиен Пирулеби, ну да, Ахлоби, да. А есть Магалития, Рогор Хтебода, Гадна Цилеба, Кнебиса, Аям, Спект, сейчас тут хватхо. Ойлазе Дидребис, Отхеули, Сарис,
ბალტიის ქვეყნები და რუსეთი მათ შეინარჩუნეს ეს ლიდერობა, თუმცა რუსეთი ჩამორჩა ამხრივ, ჩამორჩა იგივე ლიტვას, მათ შორის უფრო ნაკლები განსხვავება, ეს უფრო დიდი განსხვავება რუსეთ ლიტვას შორის და ქვია და ვინც იყო აუტსაიდერი, ну აუტსაიდერიც, ну და აუტსაიდერების ჯგუფიც დაახლოებით იგივეა, ხო, ტაჯიკეთი არის ბოლო ადგილზე. ახლა რატომ არის ეს უკრაინის ესეთი ცუდი ადგილი საინტერესო? იმიტომ რომ უკრაინაში განსხვავებით საქართველოს, აზერბაიჯანის, სომხეთის, მოლდავეთის, უზბეკეთის, ყირგიზეთის ხო, აი ესა არ ყოფილა არავითარი სამოქალაქო დაპირისპირება, არ ყოფილა ეთნიკური წმენდა, არ ყოფილა ომი, არ ყოფილა არავითარი ოკუპაცია. ანუ ის ესე წნარ სიტუაციაში ვითარდებოდა და ამიტომ ასე ვთქვათ, არ შეიძლება დავაბრალოთ არაფერს. ხო? ანუ არ შეიძლება დავაბრალოთ და უშოთ რომ რაღაც დაკარგეს ტერიტორია, ან რომ იქ ეთნიკური კონფლიქტი რაღაც ხალხი გადაადგილდა. არაფერი ეს არ მოხდა რა. მოხდა, ну, ეხლა წელს როგორც ვიცით, პირველად. და თუ ჩვენ დავთვლით 99 წლიდან 2012 წლამდე, რატომ 99 წლიდან 99 წელს ძირითადი კონფლიქტები პოსტსაბჭოთა ქვეყნებში დამთავრდა, ანუ აფხაზეთის ომი მაგალითად, დნესტრისპირეთის ომი, ფერგანის ველზე, როგორც ყირგიზეთში, ასევე უზბეკეთში ეთნიკური კონფლიქტები და ასე შემდეგ. ამიტომ 99 წელი არის, უცხო უკვე 99 წელიდან იწყება ასე თუ ისე მშვიდობიანი განვითარება, ანუ ერთადერთი ტაჯიკეთმაც გაუსრო და მინდა ასევე გაჩვენოთ, რომ ეს არის აი ლიდერი ქვეყნები ეკონომიკური ზრდის ტემპით, ეს არის აზერბაიჯანი, სომხეთი და საქართველო და მერე მოდის ბალტიის ქვეყნები, ბელორუსია, ყაზახეთი და ეს აი მაგალითად აქ არის რუსეთის საშუალოს და ამ პერიოდის და ესე იგი უკრაინაში როცა ამას ჯერ უყვებოდით, დავუშვათ თუ არ ვაჩვენებთ, იცოდეთ, ხო, ეხლა გასაგები ხარ ჩვენ ნავთობი არ გვაქვს, მაგრამ ნავთობი არ აქვს არც სომხეთს, არც საქართველოს, არც ლიტვას, ლატვიას. ლიტვას, ლატვიაზე იზახდნენ, რომ ნუ მაგენ ევროკავშირში შევიდნენ, მაგრამ ნუ საქართველოს და სომხეთის მაგალითი აქ ვერაფერს ვერ იზავ, ხო? და მინდა გითხრათ, რომ საქართველოში რომ ომი არ ყოფილიყო, ცხადია, ეს საქართველოს აქ ექნებოდა ასეთ ადგილას. და საქართველოს პერიოდი, ну, ამაზე სხვა შორის, ალბათ ერთ წელში მექნება ასე მოხსენება საქართველოს ეკონომიკაზე და მობზანდით და საქართველოში ეს ორ ნაწილად იყოფა. ერთი ეს არის ეკონომიკური ზრდა, ანუ ეს არის საშუალო ზრდა, სადაც არის 6 მთელი და რაღაც პროცენტი, ну, თითქმის 7-მდე და იზრდება ორ ნაწილად იყოფა 2002-მდე და 2003-დან და მერე. და პირველი ცოტა უფრო ნელი იყო, მეორე ცოტა უფრო სწრაფი იყო, ანუ საშუალო არის ეს. უკრაინა 1990 წელს იყო ისეთივე დიდარი ერთულ მოსახლეზე როგორც პოლონეთი. Ну ცოტა უფრო, ну რაღაც პატარა განსხვავება შეიძლება იყო. ეს როგორ გაიზარდა უკრაინის ეკონომიკა და ეს როგორ გაიზარდა პოლონეთის ეკონომიკა. დღეს პოლონეთი არის სამჯერ უფრო დიდარი უკრაინაზე. ან პოლონეთი არის საშუალო დონის ევროპული სახელმწიფო თავის შემოსავლებით და უკრაინა არის აი აქ სამჯერ უფრო ღარიბი. მაგრამ პოლონეთი იყო ერთ-ერთი ყველაზე უფრო კარგი, ანუ პოლონეთი იყო პიონერი ეკონომიკური რეფორმების. იქ ბალცეროვიჩმა, არა მარტო ბალცეროვიჩმა, სხვებმაც ჩაატარეს
ძალიან ღრმა რეფორმები, ეს რომ დაიწყო ფაქტურად 90 წელს 99-ში კი და პოლონეთი იზრდებოდა ძალიან მაღალი ტემპით. ფაქტურად მან ღარიბი ქვეყნიდან შეძლო შესულიყო საშუალო სიმძლის ქვეყნების ქვეყნების რიგში. და მაგრამ არა მარტო პოლონეთმა გაუსწრო, ანუ ევროპაში არის, ევროკავშირში არის ახლა ორი ყველაზე ღარიბი ქვეყანა, არის ბულგარეთი და რუმინეთი. და საერთოდ ითქმება, რომ მათი ეკონომიკური პოლიტიკა არის აბსოლუტურად წარუმატებელი და გაუგება რა უნდა გაკეთდეს, რომ უკრაინა, რომ ბულგარეთი და რუმინეთი იზრდებოდნენ სწრაფად და საერთოდ ნელა იზრდებიან და ეს აი როგორც აი ეკონომისტები ზაღალ ეს კატასტროფა რაც როგორც რა არის ბულგარეთი როგორც შეიძლება იყოს კარგი მაგალითი და მე იმას დავუბრუნდები და ბულგარეთს მას გაუსწრო, რომელიც უფრო ღარიბი იყო და რუმინეთი კიდე უფრო ღარიბი იყო და რუმინეთს მას გაუსწრო. არა. აქ მინდა გაჩვენოთ ერთი სურათი, რომელიც ანუ ეს შეიძლება თქვა, რომ ეს არის ციფრები, ეს არ არის სწორი, ეს სტატისტიკა იტყუება, ამის დაჯერება არ შეიძლება, სიამბლეში ესე არ იყოს, საბჭოთა კავშირის სტატისტიკა რა ვიცით. არსებობს ასეთი ალტერნატივა, აი ზვიად ხორგიაშვილმა მოძებნა ეს ალტერნატივა. ანალოგია არის რამდენიმე ასეთი, ანუ შეიძლება თქვენ გადაიღოთ დედამიწის სურათი ღამით კოსმოსიდან. და რაც უფრო მეტი შუქიანთია, მით უფრო განვითარებული ეკონომიკა. და არის ცნობილი სურათი სამხრეთ და ჩრდილოეთ კორეისა, სადაც სამხრეთ კორეაზე კორეა სულ ბრძვინავს და ჩრდილო კორეა არის ჩაბნელებული და მარტო კომპარტიის გენერალური მდივნის სასახლე აბჟუტურებს. აქ სურათს შემდეგ ჯერზე გაჩვენებთ, მაგრამ აქ არის აი ესეთი საინტერესო სურათი. ეს არის როგორ გამოიყურებოდა აღმოსავლეთ ევროპა 92 წელს და 2002 წელს. აი ეს არის ვარშავა და ეს არის კიევი. და შეგვიძლია ნახოთ, რომ 2012-ში უკრაინა არის, ну, საკმაოდ განათებული და პოლონეთი, ну, ცოტათი ნაკლებად შეიძლება. და ეს არის, ქვია, მოლდავეთი, აქ არის და ეხლა ახლა კი 12 წლის წინ, ეხლა უკვე უფრო დრამატული იქნება განსხვავება. 12 წლის წინ ანუ აქედან 10 წლის შემდეგ, 10 წლის შემდეგ უკრაინა არის ამაზე შედარებით ჩაბნელებული და პოლონეთი ძღვიალებს. პოლონეთიდან ნუ აქ ჩეხეთის ნაწილი. ანუ აი ეს არის მარტივი მაჩვენებელი, ანუ ამას არ ახო ვერ სტატისტიკა საბჭოდა იტყუება არასწორი ციფრები, ესე როგორ დაამუშავეთ ფესვი ამოიღეთ, გაამრავლეთ აქ ინტა გარაფელი არის საჭირო. უბრალოდ შეხედავ და ხედავ, რომ იყო ასე განათებული და არც ისე განათებული და ეხლა არის არც ისე განათებული და განათებული. ეს არის სწორი რეფორმის და სწორი ეკონომიკური პოლიტიკის შედეგი. ხო. ესე იგი, აი ეს როგორ გაიზარდა უკრაინა? როგორ გაიზარდა უკრაინა? და ეს როგორ გაიზრდებოდა უკრაინა, რომ პოლონეთივით გაზრდილიყო, ან ყაზახეთივით გაზრდილიყო, ეს იასამისფერი, ან ლიტვასავით გაზრდილიყო. იქნებოდა ბევრად უფრო მდიდარი და კერძოდ როგორ გაზრდილიყო პოლონეთის სიჩქარით, ხო, დღეს რუსეთს გაუსწრებდა. და როგორ გაზრდილიყო 8% წლიურის და როგორ ქონოდა, რაც არ არის ფანტასტიკური შედეგი, მაგრამ ამ პერიოდის განმავლობაში ჩინეთი იზრდებოდა საშუალოდ 11%-ით, ხო? 8% რო გაზრდილიყო, დღეს იქნებოდა აი აქ. ანუ ესტონეთის უფრო მდიდარი სლოვაკეთის დონეზე. და იგივე რუსეთის დონეს მიაღწევდა 2008 წლისთვის. ეხლა თქვენთვის შეიძლება ეს ისეთი მნიშვნელოვანი არ არის, მაგრამ ჩემი მიზანი, როდესაც მე უკრაინაში გამომდიოდი, გინდა მინისტრებს ხვდებოდი და გინდა სტუდენტებს, ჩემი მიზანი იყო, რომ მათ ეგრძნოთ ის, ანუ რამდენად ცუდ მდგომარეობაში არიან, იმიტომ რომ ზოგადად ჩვენ ხო ასე ვთქვათ, დღევანდელ დღეს ვაფასებთ და გონია რომ რაღაც, ну, машин შეიძლება უფრო კარგი, ანუ машин რაღაც 10 წლის წინ როგორი იყო ეკონომიკა, 10 წლის წინ ყავოდა, არ ყავოდა და ჩემი მიზანი იყო რაღაცნაირად ემოციური გავლენა მომეხდინა უკრაინელებზე, რომ მათ ისინი მიხვდარიყვნენ რა ცუდ დღეში არიან. და ჩემი გამოსვლა კონფერენციაზე რომ ჩვენ ჩავატარეთ, სწორედ მაგით დაიწყო, რომ უნდა მიხვდეთ რა
უბედურებაში ხართ გახვეული, რა ცუდი შედეგი გაქვთ, რომ თქვენ ყველამ გაგისწროთ. ანუ არ არის არც ერთი მათი მეზობელი ქვეყანა, რომელსაც მათ არ გაუსწროთ. არ არის სიჩქარეში. არ არის არც ერთი ქვეყანა ყოფილი საბჭოთა კავშირის, რომელსაც უფრო არ გაუსწრო მათ სიჩქარეში. ანუ და ეხლა წარმოიდგინეთ ეს რას ნიშნავს და რატომ არის ეს პრობლემა პოლიტიკური? იმიტომ რომ წარმოიდგინეთ დონეცკის ოლქი, რომელიც ისიც რო არის ერთ-ერთი პრობლემული ოლქი აღმოსავლეთ უკრაინაშია, ბევრი რუსულად მოლაპარაკე ადამიანია, რუსეთი აქტიურად აღუვებს იქ ეხლა ეს შუღს და დონეცკის ოლქის გვერდით არის როსტოვის ოლქი. 90-94 წელს ან საბჭოთა დროს დონეცკის ოლქი იყო უფრო მდიდარი ვიდრე როსტოვის ოლქი. ხო? დღეს როსტოვის ოლქი არის სამჯერ უფრო მდიდარი ვიდრე დონეცკის ოლქი. და ეს ძალიან დიდ პოლიტიკურ პრობლემას ქმნის, ხო? როდესაც აი შენი ნათესავები ცხოვრობენ იქეთ მხარეს, იგივე ენაზე ლაპარაკობენ და ისინი რატომღაც ცხოვრობენ სამჯერ უფრო კარგად, აქ კიდე ცხოვრობენ სამჯერ უფრო ცუდად. იქ პენსია აქვს სამჯერ მეტი, ახალი პენსია სამჯერ ნაკლები. და ცხადი ეს ახალ პოლიტიკურ პრობლემას ქმნის. და ამიტომ საქართველოსაც რომ თქვა ორი სიტყვა, რომ ჩვენ და გესმოდეს მაგალითად, რომ თუ ჩვენ იდიოტები ვაკეთეთ, რაც ასე ხდება, ძიანთარობის როზე ხდებოდა და ეხლა მომრავლდა კიდე, ეს იდიოტების შედეგი იქნება ის მაგალითად, რომ სომხეთის ეკონომიკა, რომელიც ეხლა ჩვენზე უფრო ცოტათ დიდია, შეიძლება 10 წელი გავიდეს და ჩვენზე იყოს ორჯერ დიდი და მაშინ სამსაჯავახეთი სად იქნება კიდე საკითხავია, ხო? უნდა გესმოდეს, რომ ამ ყველანაირ ეკონომიკურ განვითარებას აქვს თავისი ძალიან კაფიო პოლიტიკური შედეგები. მათ შორის ისეთი, რომელიც ჯერ არ ვიცით. ეს ლაპარაკობ რაც ადვილად პროგნოზირებადია. ანუ რა მოხდა უკრაინაში და რა ასე შეიძლება მოხდეს საქართველოში, იმიტომ რომ ჩვენ როცა ლაპარაკობთ დღეს უკრაინაზე, ჩვენ ყოველთვის და ამიტომ მოვიდა ამდენი ადამიანი, ხა მე რო გამეკეთებინა ვანუატუს ან ტიმორ-ლესტეს ეკონომიკაზე მოხდება, ეჭვი მოხდება პირველ რიგში იქნებოდა ხალხი მარტო და სხვა არ იქნებოდა. ჩვენ უკრაინა იმიტომ გვაინტერესებს, რომ ეს ჩვენ ბეთთან არის დაკავშირებული. რაღაცნაირად იგივე მდგომარეობაშია და ამიტომ ჩვენ ემოციურად განვიცით იმას, რაც ხდება უკრაინაში. და ეს მოხდა უკრაინაში და მნიშვნელოვანია, რომ ეს არ მოხდეს საქართველოში. ეს არის როდესაც თავრობა ცდილობს ყველაფერში ჩაერიოს, ანუ დიდი თავრობა, ხო, აი ყველაფერში. რა პრობლემაა სახელმწიფოში? ბავშვები სამბავშვო ბაღში იფსავენ. და რაღაც სახელმწიფო სააგენტო იქნება, რომელიც ამას შველის დაუშვათ, ხო? და ვითომ კარგია. კიდე რა პრობლემაა? აი მაგალითად სახელმწიფო ზვირიკის. ერთმა გამოიჩინა თავი შარშან, ეს თუ შარშან, რა ქვია. და მოდი ხა სახელმწიფო მაშინ დაუბეჭდოთ ჩვენ და აიფად გავხავდეთ. კიდე რა პრობლემაა? არ ვიცი, ქარი უბერავს. რაღაც გავაკეთოთ, ხო? ეს ეგრევე ეს კეთილი სურვილები ქმნის ძალიან ცუდ შედეგს. რატომ? იმიტომ რომ და ეს არის აი რაშიც მოხვდა უკრაინა და გაუგება როგორ გამოვა და რაც ჩვენც შეიძლება ყოველში ერთ პირველი ეტაპი უკვე დავიწყეთ ამისა. ანუ პოპულიზმი ყველაფერი იქნება, ყველაფერი აი ეს იქნება, ეს იქნება, ეს იქნება, ეს იქნება, ეს პენსიები, ტარიფები, ქუჩები, ყველა ხე იქნება ორჯერ უფრო დიდი, ყველა ბაღი იქნება წალკოტი. რა მნიშვნელობა აქვს რაზეა? ამას მოყვება, რასაც მე უწოდებ გაუკუღმართებული პოლიტიკური არჩევანი, ანუ უკრაინული ხალხი ყოველ ჯერზე ირჩევდა არა ყველაზე უფრო დავარქოთ ამას სწორ პოლიტიკოს, არამედ ვინც ყველაზე მეც დაპირდებოდა იმ პოლიტიკოს. ხო? ეს პოლიტიკოსები, უკვე არჩეულები, პრეზიდენტი იქნება თუ პრემიერი, რა მნიშვნელობა აქვს როგორ რა ერქვათ? ესენის დიდენ ბიუროკრატიას შემოქონათ ახალი გადასახადები. უკრაინის შემთხვევაში იწყებდნენ და საქართველოში ჯერ არ დაგვიწყია, მაგრამ თუმცა რაღაც პროცენტით რაღაც მოხდა ცუდი, მაგრამ მიწყებდეთ ენერგეტიკის სუბსიდირებას, ქონდათ აბსოლუტურად იწყებდნენ არაბალანსირებულ ეს პოპულისტურ სოციალურ პოლიტიკას, გავზარდოთ პენსიები, მივცეთ ყოფილ სამართალდამცავებს დიდი პენსია, რომ ყველა მიცოდეს, რომ ეს ასე შემდეგ. ბიუროკრატია გაზრდილი ნიშნავს მეტ კორუფციას, რომელიც საშინელია უკრაინაში, ნიშნავს მეტ წინააღმდეგობას ბიზნესისთვის, რომ განვითარდეს. ეს ყველაფერი იწვევს რეალურად
სიმდიდრის გაღარიბებას, ანუ სიმდიდრის განადგურებას და სიმდიდრის განადგურება, ანუ ხალხი რომელიც არ გამდიდრა და გაღარიბდა ნიქვე დარჩა, ეს კიდე უფრო კარგად რეაგირებს პოპულისტურ დაპირებებზე, ხო? და აი ეს ციკლი როგორც მინიმუმ იყო მოხდა ორჯერ, ანუ ეს მოხდა უკრაინაში პირველი ციკლი მოხდა, როდესაც აი ტიმოშენკოს მთავრობა იყო. ტიმოშენკომ ძალიან მნიშვნელოვნად გაზარდა აი ეს ყველაფერი და მერე მოვიდა იანუკოვიჩი, იანუკოვიჩმა კიდე უფრო გაზარდა აზაროვის თავრობა, კიდე უფრო გაზარდა ეს არაფერი და აი ეხლა რომ უკრაინაში ვესაუბრები პოლიტიკოსებს, სხვადასხვა პარტიის წარმომადგენელს, დეპუტატებს რადაში, მე ვერ ხვდები როგორ მოვა ხელისუფლების სადავეში არაპოპულისტი ადამიანი, რომელიც არ პირდება აი ამ ყველაფერს, ხო? და აი რა შედეგს მიაღწიეს? ეს არის მათი მაკროეკონომიკური მაჩვენებლები. ბიუჯეტის დეფიციტმა შარშან მიაღწია 9%-ს, რაც საქართველოში არ მომხდარა ომის დროსაც და ომის შემდეგაც კი. ხო, 9%-ი საბიუჯეტო დეფიციტი. ვალი გაიზარდა 12% და 5 წელიწადში გაიზარდა 45%-ამდე. საქართველოში არის 34%. 45 საშიში არ არის, მაგრამ ამ ტემპით გაზდა არის ძალიან საშიში, სხვადია. ეს არის რა ნაწილს საზოგადოებრივი დოლარის რა ნაწილს გადაანაწილებს მთავრობა. ზოგადად ცნობილია, რაც უფრო პატარა ნაწილს გადაანაწილებს მთავრობა, მით უფრო სწრაფად იზრდება ქვეყანა. ეს არის შესწავლილი, რამდენჯერ მიიყო ეს ვთქვათ ასეთი ანალიზი გაკეთებული და ცნობილია, რომ სწრაფად მზარდი ქვეყნები შეიძლება არსებობდნენ მხოლოდ თუ ძალიან მცირე ნაწილს, ნუ სავარაუდოდ 20-25%-ის ფარგლებში, კიდევ უფრო ნაკლები უკეთესია, გადაანაწილებს მთავრობა. მაშინ ეს ქვეყნები სწრაფად იზრდებიან და თუნ ეს პატარა ნაწილი დიდი ხდება, ანუ პროცენტულად პატარა ხდება, მაგრამ აბსოლუტურად დიდი ხდება. ხო? აი ეს არის როგორ არის მოწყობილი ეს სხვადასხვა საბჭოთა პოსტსაბჭოთა ქვეყანაში. უკრაინას აქვს ყველაზე უფრო დიდი წილი მთავრობისა. თითქმის 50%, აი ეს წითელი. ესტონეთი, რომელიც ბევრთო მდიდარია, უფრო ნაკლებს ხარჯავს. პოლონეთი, რომელიც ბევრთო მდიდარია, ნაკლებს ხარჯავს. მოლდოვა, რომელიც უფრო ღარიბია, ნაკლებს ხარჯავს. სლოვაკეთი, რომელიც ამ ყველა ქვეყანაზე უფრო მდიდარია, რაც აქ არის, კიდევ უფრო ნაკლებს ხარჯავს. რუსეთი, რომელსაც უამრავი შემოსავალი აქვს, ამ შემოსავლებს დებს სამოულობთ, არ ხარჯავს და კიდევ უფრო ნაკლებს ხარჯავს. ეს არის საქართველო. ეს არის სომხეთი, ეს არის ყაზახეთი. ხო? და ეს არის უკრაინა. 50%, ყაზახეთი 24%. მაგალითად, პენსიები არის 17% მთლიანი შიდა პროდუქტის. სუბსიდიები, ენერგიის სუბსიდიები არის უშუალოდ რაც ბიუჯეტიდან მიიმართება არის 5% და რაც არამოღებული თანხა, არაპირდაპირი სუბსიდია, სესხების სახელმწიფო გარანტიები და ყველაფერი, ეს არის სავალუტო ფონდისა და საერთო შეზღუდული სააგენტოს დათვლები, არის 11%. ფაქტურად სახელმწიფო შემოსავლების 12% იხარჯება ენერგიის სუბსიდირებაზე. ანუ კარგ საქმეზე იხარჯება ვითომ, ხო? და აი შარშან ჩვენ დავადგით ამ მოლიპულ გზას, როდესაც დავიწყეთ შემცირება ტარიფების. იმიტომ ეს ხო ყოველთვის რაღაც კარგით იწყება, ხო? ტარიფების შემცირება ჩვენ პატარა იყო, გამზომის არ არის. მას ისა მეორე ნაწილში, ანუ post tax-საც ყვი, ანუ არაპირდაპირი სუბსიდირების ფორმატია, თუმცა გაზის შემთხვევაში იქ პირდაპირაც ხდება, იმიტომ რომ ფაქტურად ასე ვთქვათ, სქემა რომელიც მუშაობს დღეს არის, რომ გაზი რომელსაც იღებს გაზისა და ნავთობის კორპორაცია გაზის სომხეთში გატანაზე, იმ გაზს უფასოდ ასე ვთქვათ უმატებს აზერბაიჯანში ნაკლის გაზს და ამით რაღაც ეს ვითომ პატარა შემცირება მოხდა. ეს ძალიან მავნეა, იმიტომ რომ ეს ქმნის სტიმულს არა ეფექტურად გამოიყენო ელექტროენერგია. ანუ გასაგებია, რომ რაც უფრო იაფი ელექტროენერგია, გაზი თუ ნახშირი, მით უფრო მეც გამოიყენებ. მაგალითად ენგურჰესი
რომელიც როგორც ისეთ ენგურხესის ნაწილი არის განლაგებული ჩვენს კონტროლირებად ტერიტორიაზე, ნაწილი არის ოკუპირებულ ტერიტორიაზე. ამის გამო არსებობს შეთანხმება, რომ ენგურხესის ელექტროენერგიის მესამედი მიაქვს აფხაზეთს. აფხაზეთს ელექტროენერგია, ვიდრე მარტო ენგურხესის ელექტროენერგია აქვს, ღირს უფრო იაფი ვიდრე საქართველოში. ამიტომ აფხაზეთში სადაც ცხოვრობს მხოლოდ რაღაც 200,000 ადამიანი, კარ შემთხვევაში მოიხმარს იმდენივე ელექტროენერგიას, ამისაც მოიხმარს 900,000 ქართველი, ხო? იმიტომ რომ უფასოა. იგივეა ნესისპირეთში და ასე შემდეგ. და ახლა და ჩვენ თავის დროზე 2008-ში დავთვალეთ, როგორია ეკონომიკის ენერგოეფექტურობა. და აღმოჩნდა ძალიან საინტერესო რაღაც და მე ახლა გადავთვალეთ ამ უკრაინის შესასწავლად და კიდევ უფრო საინტერესო შედეგი მივიღეთ. ესე იგი, რა არის ეს არის აბსოლუტური ენერგოეფექტურობა. ანუ ამას კავშირი არ აქვს ფასებთან. ანუ შეიძლება გაძვირდეს ნავთობი, გაიაფთეს დენი, გაზი, რაღაცა კურსი შეცვალოს ვალუტის. ეს ხრი დარჩება ესეთი. ანუ რა შეანარჩი აქვს რამდენ მეგაჯოულს, ანუ მილიონ ჯოულ ელექტროენერგიას მოიხმარს ეკონომიკა, რომ აწარმოოს მშპ-ს 1 დოლარი. თან ეს 1 დოლარი არის წყვილობით უნარიანობის პარიტეტით, ანუ ეს არ არის დამოკიდებული არც ვალუტის კურსზე, არაფერზე. ანუ მარტივად რომ ვთქვათ, ერთ ადამიანის არსებობას, ანუ ერთი ქათმის შექმნას რამდენი ჭირდება კილო მეგაჯოული, ან ტერაჯოული ენერგია. ხო, ეს არის ძალიან ისეთი ძალიან უნივერსალური მაჩვენებელი ხანგრძლივადიანი. აი ესე არის ქვეყნები განაწილებული. საბჭოთა და ამას შორის არასაბჭოთა ქვეყნები ყოფილი. ყველაზე უფრო მეტი იხარჯება თურქმენეთში, რომ თურქმენეთს აქვს თავისი გაზი, ამ გაზს რა უყოს არ იცის. ანუ ექსპორტის საშუალება შეზღუდული აქვს და გაზი არის უფასო და ნუ აი ოღონ წაიღე. ხო? მაგრამ მეორე ადგილზე არის უკრაინა. უკრაინა რომელსაც არ აქვს ეს საბადოები. აქვს მაგრამ პატარა ცოტა. ხო? ნახეთ, უკრაინა მოიხმარს 10 თითქმის 10 მეგაჯოულს 1 დოლარზე. საქართველო მოიხმარს 4 მეგაჯოულს. ხო? ანუ 2.5-ჯერ უფრო ეფექტურია საქართველოს ეკონომიკა. ეს საქართველოს ეკონომიკა არის 2.5-ჯერ უფრო ეფექტური, მაშინ როცა საქართველოში არ არის არავითარი სპეციალური კანონმდებლობა, რომ ენერგიის დაზოგვაზე რაღაც უკრაინაში კანონმდებლობაც არის. არის სახელმწიფო სააგენტო ენერგო ეფექტურობისა და ენერგო დაზოგვის სახელმწიფო სააგენტო, სადაც 300 კაცი მუშაობს. ხო? და ეს არის შედეგი. შეხედოთ სხვა ქვეყნებს, ხო? ბელორუსიას აქვს ბევრი გაზი რუსეთიდან, ძალიან იაფად, ამიტომ ასე მეც მოიყვარს. ყაზახეთს, რომელსაც საკუთარი ნავთობი აქვს, საკუთარი გაზი აქვს, საკუთარი ურანი აქვს. ხო, გარდა ამისა, უკრაინას აქვს საბჭოთა კავშირიდან მორჩენილი ატომური ელექტროსადგურები, რომლებიც იზოლებულები არიან, ძალიან იაფად გაყიდონ დენი. რო რატომ? იმიტომ რომ ხალხს უჭირს და ამიტომ და მაგრამ ჩვენ შეიძლება ამ დახავთ, რომ ხალხს უჭირს და დაвихმაროთ რა სიცუდეთ გადაიქცევა. ხო? რუსეთი, რომელიც არის ქვეყანა, რომელიც ამარაგებს ენერგეტიკული რესურსებით უკრაინას, რუსეთიც კი უფრო ეკონომიურად მოიხმარს დენს, იმიტომ რუსეთში გაზის ტარიფი უფრო მაღალი ვიდრე უკრაინაში. ეს აბსურდს გავს, ეხლა შეიძლება ჩაკლოთ რომ მე ჭკვიდან შევიშალე, მაგრამ ეს ესეა. ხო? დაჯიკეთი, მოდობა, ყირგიზეთი. მინდა გითხრათ, სასიამოვნო ფაქტია, რომ ყველა პოსტსაბჭოთა 15 რესპუბლიკა რომ ავიღოთ, ყოფილი 15 ქვეყანა დღეს, საქართველო არის ყველაზე უფრო ენერგოეფექტური. და ეს არ არის დამოკიდებული კლიმატზე, იმიტომ რომ ევროპაში ერთ-ერთი ყველაზე უფრო ენერგოეფექტური ქვეყანა არის პოლონეთი, რომელიც არის უკრაინის ოდნავ ჩრდილოეთ. ხო, ანუ პოლონეთში ცოტა უფრო ცივა ვიდრე უკრაინაში. და დაახლოებით საშუალო წლიური ტემპერატურა მე მგონი რაღაც 1 გრადუსზე ნაკლები განსხვავება, ამიტომ შეიძლება ჩავთვალოთ რომ და ზომაც ქვეყნის დიდია, ანუ შეიძლება ჩავთვალოთ რომ პოლონეთი არის უკრაინის ანალოგია. გვერდით მდებარე ქვეყანა დაახლოებით იგივე ზომის ტერიტორიითაც და მოსახლეობითაც. და მოიხმარს, ნახეთ, 4-ჯერ უფრო ნაკლებ, თითქმის, ну, 3.5-ჯერ ნაკლებ ენერგიას ერთ მშპ-ზე. არ არის დამოკიდებული ეს სიმდიდრეზე, ასევე. აი, მდიდარი შეერთებული შტატები მოიხმარს უფრო მეტს, ვიდრე უფრო ნაკლებად მდიდარი პოლონეთი,
ევროკავშირი მოიხმარს უფრო ნაკლებს, ვიდრე ცოტაც უფრო მდიდარი შეერთებული შტატები. რუმინეთი, რომელიც უფრო ღარებია პოლონეზზე, მოიხმარს უფრო მეტს და საქართველო, რომელიც უფრო ღარებია ესტონეთზე, მოიხმარს თითქმის იმდენივეს. ანუ ეს არის დამოკიდებული რამდენად საბაზროა სიტუაცია ენერგეტიკაში. და ეხლა შეიძლება თქვა, ჩათვალოთ, რომ ეხლა თუ გაიცხამ, მივედით ჩვენ, ვაინტერესებს ეხლა ვის აირჩევენ, როგორ ომობენ, ვის მოკლავენ, რამდენს და ბენდუკიზე რატომაც გველაპარაკება რაღაც ჯოულებზე. რა შუაში აკავშირი აქვს ჯოულებს რეალობასთან და რაღაც მშპ-ს რაღაც პარამეტრებზე. ეს არ არის ცენტრი. ეს ცენტრი ეს არის სწორედ მნიშვნელოვანი და ამ ეს არის თავი და თავი იმ პობლიზმთან ერთად, რამაც ჩააგდო დღევანდღეში უკრაინა. აი ნახეთ. ეს არის უკრაინისა და გერმანიის შედარება. ხო? გერმანია არ არის ტროპიკებში, გერმანია არ არის სხვა კონტინენტზე, გერმანია არის პოლონეთის იქეთ, ანუ ეს კარის მეზობელი არ არის, მაგრამ კარის მეზობლის მეზობელია. გერმანია მოიხმარს 79 მილიარდ კუბომეტრ გაზს. უკრაინა 53-ს. გერმანიას აქვს პატარა წარმოება საკუთარი, პოლონეთს აქვს უფრო მეტი წარმოება საკუთარი, 20 მილიარდ კუბომეტრი. მთლიანი შედაპროდუქტი გერმანიის არის 10-ჯერ მეტი პოლონეთზე, ანუ არაერთ სულ მოსახლეზე, არამედ ჯამური, ხო? ანუ გერმანია ჯამში 10-ჯერ უფრო დიდარია ვიდრე უკრაინა, პოლონეთი და უკრაინა ბოდიში. უკრაინაში არის 45 მილიონი ადამიანი, გერმანიაში 81 მილიონი ადამიანი. გერმანია 1 დოლარ მშპ-ზე მოიხმარს 8-ჯერ უფრო ნაკლებ გაზს. ამ შემთხვევაში ჩვენ აღარ ვანგარიშოთ მეგაჯოულებში, უბრალოდ გაზში. ვინ მოიხმარს მეტ გაზს 1 დოლარ მშპ-ზე? და აღმოჩნდა, რომ გერმანია მოიხმარს და გერმანია ასევე როგორც უკრაინა არის დიდი შემსხვრელი გაზისა რუსეთიდან. და ყიდლობს ამგას ძირითადად ყიდლობს იგივე ფაში, როგორც უკრაინა 1 აპრილიდან შეისყიდეს დაახლოებით. Ну, ეს პატარა პერიოდი იყო, როცა ცდილობდა უკრაინის ხელში ჩაგდება კლიენტ პუტინი და მაშინ გაზის ფასი დაუკლდა, მაგრამ ეს რამდენიმე თვე არის. ხო? ოჯახები მოიხმარენ ასე. იდეაში, ანუ ოჯახი, თითოეული ოჯახი უკრაინაში უფრო მეტ გაზს მოიხმარს, ვიდრე თითოეული ოჯახი გერმანიაში, რაც ასე საინტერესოა, რატომ? ეს ხო ციმბირში არ არის სადღაც ან შილოპოლანულ წრისიქით. და თუ ჩავთვლით რამდენი მიდის წარმოებაში, ანუ რამდენი მიდის ინდუსტრიაში და ელექტროენერგიის წარმოებაში გაზი, მაშინ გამოდის, რომ რა ქვია, პოლონეთი, ის ბოდიში, გერმანია არის 10-ჯერ უფრო ეფექტური ვიდრე უკრაინა, ხო? ეს რატომ ამახვილებს თქვენ ყურადღებას ამაზე? იმიტომ რომ ფაქტურად ეს არის ერთ-ერთი მთავარი პრობლემა, რომელიც აქვს უკრაინას. ანუ უკრაინა შეჭდა რაღაცა ნარკოტიკზე, ამ იაფი გაზის ნარკოტიკზე, ანუ თქვა თვითონ ძვირად ყიდულობს, მაგრამ იაფად აძლევს თავის მოსახლეობას. ამიტომ მოხმარებალი ძალიან დიდი. ამიტომ უკრაინა იძულებულია მუდმივად იყიდოს ძვირი გაზი და იაფად მიყიდოს მოსახლეობას და ასევე წარმოებას. და ამის შედეგად მას სულ აქვს გაზპრომის ვალი, სულ მე რაც მახსოვს 90 ალბათ 15 წლიდან სამას ყველა ადრესს სულ იყო ეს უკრაინა გაზი ტრანზიტი გაზპრომი გადახდა, არ გადახდა, გამოთიშვა, გათიშვა, ზამთარი, სიცივე, გაყინვა, გადიშვა, გადმოთიშვა გაზპრომი გაზი უკრაინა გადაკეტვა ტრანზიტი. აი ეს ხო, სულ ეს არის თემა, ხო? გერმანიას ეშინია რომ უკრაინა ვერ გაატარებს, იმიტომ რომ მოიხმარს და აი ესე. და სერიოზულად, ეს რის გამოა? ეს ხდება მხოლოდ იმის გამო, რომ აი ეს პოპულისტური სოციალური პოლიტიკა დარდება და დედა ხა როგორ შეიძლება უკრაინელმა გაზი იყიდოს? ანუ უკრაინაში გაზი ღირს სამჯერ უფრო იაფი, თუ რა ვცდები? ანუ უკრაინელი თქვენ უკრაინაში ცხოვრობდეთ, თქვენ სახლის გათბობაში გაზით გადაიხდით სამჯერ უფრო ნაკლებს, ვიდრე იგივე სახლის გათბობაში თბილისში, საქართველოში, ხო? და ეს წარმოქმნის უკრაინის უზარმაზარ დამოკიდებულებას რუსეთზე. ეს არის მთავარი ბერკეტი რუსეთისა. და უკრაინას აქვს 20 მილიარდი წარმოება, ცოტა უფრო მეტიც აქვს წელს, ეს ცოტა ძველი მონაცემებია.
24 მილიარდამდე აქვს წარმოება უკრაინას და უკრაინას მარტო ტრანზიტში იღებდა თავის დროზე, როცა ვთქვათ, ეხლა ფულს უხდიან და ეს მე ფული წყიდულობს გაზ და იყო ბარტერული გან უბრალოდ გაცვლა იყო. იღებდა 10-დან 15 მილიარდ კუბომეტრამდე. ან უკრაინას შეუძლია რომ კონდეს ყოველგვარი გასპრომიდან ყიდვის გარეშე კონდეს სადღაც 35 40 კუბომეტრი მილიარდ კუბომეტრი გაზი. რაც აბსოლუტურად საკმარისია მისთვის, აბსოლუტურად საკმარისია. და მეტიც არის, იმიტომ რომ უკრაინის ეკონომიკა არის საქართველოს ეკონომიკაზე ადჯერ დიდი. ჩვენი მუშები არის დაახლოებით ერთნაირი, მოსახლეობა არის ადჯერ მეტი. ისინი მოიხმარენ ჩვენზე არა ადჯერ მეტ გაზს, არამედ ჩვენზე 30ჯერ მეტ გაზს. ისინი რომ მოიხმარდნენ ჩვენსავით, მათი ეფექტურობა ჩვენნაირი რო იყოს, მაშინ ისინი 20 მილიარდ კუბომეტრ გაზით დაკმაყოფილდებიან და 20 მილიარდ კუბომეტრ გაზი მათ თავისი აქვთ. ანუ აი რუსეთის ტრანზიტით რომ არასწორობდეს, მათ თავისი გაზი აქვთ. მეტიც მათ შეუძლიათ უფრო მეტი გაზი მოიპოვონ, მაგრამ ვიდან ეს გაზი ის უფასოდ რიგდება, ამიტომ არავითარ ბიზნეს არ აქვს აზრი რომ გაზი მოიპოვოს უკრაინაში, იმიტომ რომ ხა გაზი მოიპოვო და მე უფრო იაფად გაყიდო და კი სუბსიდირება არის, მაგრამ მაინც გადაგიხდით, არ გადაგიხდით, ანუ ბაზის პრინციპები არ მუშაობს, მუშაობს საბჭოთა ეკონომიკის პრინციპები ამ სფეროში. და ეს არის ის ნარკოტიკი, აი ესეთი შეერჭი, ესე ვთქვათ, მუცელში მსხვილი, ასეთი ნემსი, ოღონდ არა მორფს თუ კაკადელს, ასე ვთქვათ, იჩხირავენ, არამედ იჩხირავენ გაზს. და მთელი ერი 45 მილიონი კაცი არის ამ ნარკოტიკულ დამოკიდებულებაში. მაგრამ აი ეგრეთი არარეფორმირებული ქვეყანა, როგორც უკრაინა, მე მართლა არ მინახე, ანუ საერთოდ, აი ვითომ საბჭოთა კავშირი დამთავრდა და მე უბრალოდ ხა საათი ტრიალებს და არაფერი არ ხდება. აი ნებისმიერ სხვა სფეროს როშ შევქოთ, მაგრამ არის ჯანდაცვა, ხო? არის ეგეთი პარამეტრი, რამდენი საწოლია ჰოსპიტალებში 1000 სულ მოსახლეზე. და ну, ზოგან ბევრია, ზოგან ცოტა, მაგრამ ითქვება რომ თანამედროვე მედიცინა უფრო ეფექტურად მუშაობს, ანუ მაგალითად ადრე ადამიანს გაფატრავდნენ და ეხლა გაუკეთებენ პატარა ლაპაროსკოპიულ ოპერაციას. ამ შემთხვევაში უნდა 7 დღე წვლილიყო საავადმყოფოში და ეხლა შეიძლება იგივე დღეს წავიდეს სახლში ან მეორე დღეს. ანუ ბევრი თანამედროვე ტექნოლოგია, იმიტომ რომ საავადმყოფო ძალიან ძვირი ნაწილია ჯანდაცვის და ყველაფერი მიდის, ვთქვათ, აი იმზე რომ შემცირდეს, რაც შეიძლება დრო საავადმყოფოში დაყოვნების. ამიტომ ქვეყნების უმრავლესობაში, რომლებშიც საავადმყოფოების ფორმატი არსებობს და გავრცელებულია, არის ზოგადი ტენდენცია, ან თავრობა მუშაობს თუ ეს სახელმწიფო ჯანდაცვა, ან ზოგადად ისე არის მოწყობილი, რომ მოტივაცია კონდეს კერძო საავადმყოფოებს, რომ არ ქონდეთ ზედმეტი საწოლები. და ძალიან დრამატულად შემცირდა ბოლო 30 წლის განმავლობაში საწოლების რაოდენობა ყველგან მსოფლიოში. არა, არის ქვეყნები, სადაც ეს იზრდება, ხასა ზაირში საერთოდ არ იყო საავადმყოფო და აშენდა და გაიზრდა, მაგრამ ლაპარაკია ქვეყნები, სადაც ჰოსპიტალურ ჯანდაცვას აქვს, ანუ ხანგრძლივი ისტორია, ხო? რაღაც 50 წლის ან 70 წლის, 100 წლის ისტორია აქვს ჰოსპიტალურ ჯანდაცვას. საქართველოში ჰოსპიტალურ ჯანდაცვას აქვს ალბათ რაღაც 150 წლის ისტორია, ანუ საქართველოს მათ რიგშია. და ნახოთ, რამდენი წითელი არის, რამდენია დღეს საწოლი 1000 მოსახლეზე. უკრაინაში არის 9, საქართველოში არის 3 საწოლი. ახალ ზელანდიაში არის 2.3. ანუ თან ეს არ არის დამოკიდებული როგორი მოწყობაა ჯანდაცვის სექტორის. საქართველოში იცით რომ საავადმყოფოები თითქმის ყველა არის კერძო და კანადაში საავადმყოფოები ყველა არის სახელმწიფო. ამერიკის შტატებში, უმრავლესობა არის კერძო, ძალიან ცოტაა სახელმწიფო. ისრაელში ეკუთვნის სადაზღვო კომპანიებს. და დაუშვათ, მოლდავეთში არის სახელმწიფო. მაგრამ რაოდენობები არის ესეთი, ანუ 6, 4, 2.5, 3, ხო? და რო შევხედოთ, როგორ შემცირდა,
რაღაც რეფორმების შედეგად, როგორც შემცირდა და სამთავრობო და ამ საწოლების რაოდენობა ნახავთ ესეთ შედეგს, რომ აი 13 წლის განმავლობაში ყველაზე მნიშვნელოვანი შემცირება საავადმყოფოების საწოლებისა მოხდა ახალ ზელანდიაში 60%-იანი, ავსტრალიაში 50%-იანი, საქართველოში 45%-იანი. უკრაინაში ფაქტობრივად არ მოხდა არაფერი. ანუ აი ეს არის განცდა, რომელიც გვეუფლება, რომ დრო გაჩერდა ვითომ. ანუ არაფერი არ ხდებოდა, იყო საბჭოთა კავშირი, მე რაღაც ну თავისუფალი ფასები შემოიღეს, თუმცა ფასების კომიტეტი ისევ არსებობს. რომელიც გავგება რაშება მე მიეცინდება რომ პირდაპირ დაეხურათ ან ახალ მის გარეშე გარო გაერკვიონ კარგი ხალხი ეს უძი ხალხი და დახურონ და განიბონ თავი ამას მაგრამ და ვითომ არაფერი არ ხდება რუსეთმაც კი რომელსაც უამრავი ფული აქვს და ბევრი რომ დიდარია ნახეთ 10% შეამცირა ბელორუსიამაც სადაც დიქტატურაა და ცენტრალიზებული მართლობაა შეამცირა ამერიკაში შეამცირა და უკრაინამ არაფერი არ გააკეთა არის საერთაშორისო რაღაც რანგირებები სხვა ქვეყნები დარდება ეს რანგირები შეიძლება არ იყოს ფლას ზუსტი ეხლა იქ მე-13 ადგილზე ხართ თუ მე-18-ზე შეიძლება ეხლა ეს განსხვავება არაფერს არ ნიშნავდეს ხო იმიტომ რომ ეს ექსპერტები აკეთებენ სხვა რაღაც ესეთი სანტიმეტრი სპეციალური რომელიც გაზომავს ზუსტად მაგრამ ну მნიშვნელოვანია დაახლოებით მაინც სათხარ და მაგალითად კორუფციის განცდის ინდექსში ანუ როგორ თვლის ხალხი რამდენად გავრცელებულია კორუფცია? სულ 154 ადგილზეა. უნდა აღვნიშნოთ, რომ სულ გაეროში არის 194 ქვეყანა, თუ არასწორია 195 ქვეყანაა სულ. ქვეყნების ნაწილში, სადაც ომია და რაღაც უბედურება, ეს კლებები არ ტარდება, ამიტომ 154 ადგილი რეალურად არის ბოლოში. ხა შეიძლება ამის ერთ კიდევ რაღაც არის, ხო? კიდევ რაღაც არის, შეიძლება 10 ქვეყანაა, მაგრამ ეს არის ისეთი ადგილი, რომ ტერს ასე ვთქვათ. ხო? აი მეორე ინდექსი აიღოთ, ეს არის ბიზნესის კეთების სიმარტივის ინდექსი. საქართველოს აქ არის 50 მე რაღაცე ადგილზე, აი ამ აქ. აა ჩვენ შეიძლება მასე მარტივად შევხედოთ, რომ არის ბოლოში, შუაში თუ დასაწყისში, ხო? ეს სამ ნაწილად რო გავყოთ, ხო? ბოლოში აქა. აა doing business, ეს არის იქ არის ბევრი პარამეტრი, რომელიცაც იზომება რამდენად ბევრი ქაღალდის შევსება და ბიუროკრატია ხდება ბიზნეს აა აკვია უკრაინა არის 112 ადგილზე რაც არის ბოლოში ასევე ანუ არ არის შუაში არის ბოლოშია საქართველოს არის მერვე გადასახადების გადახდაზე არის 164 ადგილზე ხა იმის იქეთ შეიძლება რაღაც არის ქვეყანა მაგრამ იმის იქეთ ქვეყანა რაც არის ალბათ იქ პირდაპირ ტანკი მოვა და ტანკი კრიბავს გადასახადებს არ ვიცი ხა რა უნდა იყოს ასეთი პრესის თავისუფლება 131 გლობალური კონკურენტუნარების ინდექსი 84 ეკონომიკური თავისუფლების ინდექსი 155 ანუ ყველა ამ პარამეტრში არის ძალიან უკან და ნუ ასევე თქვენ რო გაიხარდეთ საქართველოს ამას უსწრებს ან მნიშვნელოვნად ან უსწრებს კარგად ყველა ამ პარამეტრში აი მარტივი მაგალითი ბიუროკრატიისა ამაზე ქონდა საუბარი მინისტრებთან აი მაგალითად თუ ჩვენ გინდა რომ რაღაცას ექსპორტი მოახდინო უკრაინიდან საქართველოში ჭირდება 4 დოკუმენტის გაფორმება და უკრაინაში 6-ის და მეუბნები აი ის ორი დოკუმენტი დამატებითი უკრაინაში რასთან და რასთან არის დაკავშირებული ანუ უკრაინას დაჭირდება უფრო მეტი დოკუმენტი რას იკეთეს ეს ორი დოკუმენტი ხო ცხადია რომ ზედმეტია ხო აღარ ჩვენ თუ 4 დოკუმენტით გავდივართ და არის ხოლმე რომ 3 დგადიან მაშინ რა თქმა უკრაინას 6 ხო რას იკეთეს ხმის ამით? არავითარს. და დრო 9 დღე არის ამ დოკუმენტების გაფორმებაზე საქართველოში საჭირო და 29 არის უკრაინაში. საქონელი რომ შემოიტანო, უკრაინელ მეწარმეს ჭირდება 8 დოკუმენტი, ქართველს 4 დოკუმენტი. დრო ჭირდება 28 და აქ 10. და ასე შემდეგ. მაგალითად, იმის არის რომ ბინა დაარეგისტრირო, წახვიდე საჯაროში დაარეგისტრირო ბინა. საქართველოში არის 2 დღე. დათვლილი ანუ სპეციალური მეთოდიკა რომელზეც ითვლის ანუ შეიძლება ხა ერთ დღეშიც გააკეთო მაგრამ აი დაუშვა წახვედი ნოტარიუსთან რაღაცა ქაღალდი დაამოწმე მე წახვედი საჯარეში აი ეს არის აღწერილი და რატომ მას ეს გააკეთე ორ სხვადასხვა არის ორი დღე და უკრაინაში არის 45 დღე რას იკეთე არ უფრო კარგი რეესტრი აქვთ უფრო მაგრად არის დარეგისტრირებული ქონება არა ცხადია ეს არის აი იმ სქემის
შედეგი, რომ წარმოიქმნა ბევრი ბიუროკრატია და ბევრი ბიუროკრატიის უნდა ბევრი ჭამა და ამიტომ იგონებს ბევრ ქაღალდს. ხო, მათ შორის. მაგრამ ეხლა საერთოდ რომ ასე ვთქვათ, საერთოდ რა იმედები შეიძლება ქონდეს უკრაინას? ჩემის აზრით, დავჯდებოდი აზრი, რომ ჩემის აზრით სიტუაცია არის ძალიან რთული. რატომ არის სიტუაცია ძალიან რთული? იმიტომ რომ უკრაინა უნდა გამოძრეს აი ამ პოპულიზმიდან. ამ პოპულიზმიდან რომ გამოძრეს უკრაინა, ამისათვის რაღაცა სხვა პოპულიზმს უნდა ჩაანაცვლოს. ანუ ეხლა ვიღაცა რომ მოვიდეს და თქვას, რომ ამირჩიეთ მე, იმიტომ რომ მე თქვენ გაგიძურებთ გაზ დენს, დედას გიტირებთ, ეხლა დაგიჭერთ ვინც ხთამს აიღებს და ასე შემდეგ, ეს თლათ ადვილი არ არის ხა პოლიტიკა. ეკონომიკური პოპულიზმის ჩანაცვლება ხდება რაღაც მაგალითად ნაციონალური პოპულიზმით. ხო, აი ჩვენ მაგრები ვართ, ჩვენ უკრაინელები და ამასაც მაგალითად გერმანია ომის შემდეგ, როცა კონრად ადენაუერი იყო პრემიერ-მინისტრი და ლუდვიგ გერხარდი იყო ეკონომიკის მინისტრი, ისინი ამას მიმართავდნენ. ანუ ისინი იზახდნენ, რომ აი გერმანიამ უნდა აჩვენოს როგორ ძლიერი ქვეყანაა, გერმანიამ უნდა აჩვენოს, რომ ის უფრო მაგარ ეკონომიკას შექმნის, ვიდრე ქონდა ომამდე. ის აჩვენებს, რომ ამერიკელებს უფრო კარგად შეუძლიათ მუშაობა და აი ამ რიტორიკით, ნაციონალურად ორიენტირებული რიტორიკით, ისინი ცდილობდნენ, რომ ვთქვა, ებრძოლათ ეკონომიკურ პოპულიზმთან, რომელსაც სოციალ-დემოკრატები გამოხატავდნენ და აი დიდი ხნის განმავლობაში სოციალ-დემოკრატები იყვნენ ამიტომ ოპოზიციაში. ეხლა თუ ჩვენ ვიფიქრეთ უკრაინას ამ მანევრის გაკეთების საშუალება არ აქვს, ხო? იმიტომ რომ როგორც კი მაგას იტყვი, რომ ჩვენ უკრაინელები ეგრევე აღმოსავლეთ რეგიონები იქნება პრობლემა. ეს პრობლემა შეიქმნებოდა აღმოსავლეთ რეგიონებში ყველა შემთხვევაში, მაგრამ დღეს იქ მუშაობს ორი ძალა. ერთი ძალა არის თვითონ ხალხი, ვისაც თვლის, რომ რუსია და დიაში მე ხო რუსეთში ცხოვრობ და უცხოდრატო აღმოჩნდა უკრაინაში. როგორც პუტინმა თქვა თავის გამოსვლაში ყირიმთან დაკავშირებით, რომ დაიძინესო ერთ სახელმწიფოში და გაიგვიდეს მეორე სახელმწიფოშიო. და ამაზე დარბაზი წამოდგა და აშისხვი დაანგრია იქ ყველაფერი. მაგრამ ეს მართლა ესეთი განცდა არის. და მეორე ამ განცდის გარდა არსებობს მტერი რუსეთის სახით, მტერი რომელიც იბრძვის იმისათვის, რომ ეს მოხდეს, ხო? ანუ ეს და ეს ბრძოლა არ არის ისეთი, რომ რაღაც, ანუ რაღაც ტელევიზორში გამოდის მოდელი. ეს ბრძოლა მდგომარეობს იმაში, რომ რუსეთის პირა რეგიონებში აგზავნის რუსეთი, ნუ ФСБ აგზავნის აგენტებს, რომლებიც იქ რამდენიმე $300-მდე აძლევს, ანუ ესე უმუშევა რუსაკმურ ხალხს, ან რაღაც რადიკალური პარტიის აქტივისტებს, სხვაშორის ბევრი არის რუსული ფაშისტური მოძრაობის, სხვადასხვა ფაშისტური მოძრაობის წევრი და აგზავნის ასე ვთქვათ, ვითომ ფაშისტთან საბრძოლველად ჩადიან იქ. ვქვია იქ ხულიგნობენ, ყვირიან რუსია რაღაცა და აქეზებენ ხალხს, მუშაობენ ახალგაზრდებთან. ანუ უკრაინა კონძული რო იყოს, მაშინაც გექნებოდა პრობლემები რაღაც ნაწილის, როგორც კი გადავიდოდა და ასეთ ეროვნულ რიტორიკაზე. და აქ კონძული კი არ არის, არის უზარმაზარი მრავალრიცხოვანი მეზობლის გვერდით, რომელსაც აქვს სურვილი, რომ ყველანაირი უწესოებით დაანგრიოს უკრაინა, დაანგრიოს მისი ეკონომიკა, მთლიანობა და ასე შემდეგ. და ამიტომ აი ეს გამოსავალი არ არის. ანუ იმისათვის, რომ უკრაინაში რაღაცა მოხდეს, მას სჭირდება მთავრობა, რომელიც ამ ეკონომიკური ასეთი გამრუდებული ცხოვრებიდან გამოიყვანს. გამოყვანის დიდი ნაწილი არის ძალიან არაპოპულარული. ხო? ეხლა საქართველოში ჩვენ მქონდა ეგეთი მაგალითი, აი რომელიც გავს უკრაინის მაგალითს, ამ გაზის სუბსიდირებით, მაგრამ რაღაც მიკროსკოპიულ მასშტაბში. ეს არის ყაზბეგის რაიონი. ყაზბეგის რაიონში გადის მილი, რომელიც
გადის გაზი რუსეთიდან სომხეთში და ну, როცა რუსეთიდან ყიდულობდით გაზს, მათ შორის საქართველოსის მაგმილით შემოდიოდა გაზი. Და ქონდა ეგეთი მთის კანონი საქართველოში. ეს მთის კანონი, მე მეგონა ჯერ როცა მიწყეს პირ მთის კანონი, ვიფიქრე მთის კანონი არის რაღაც ისეთი. აი ვაჟა ფშაველა მთის კანონი რაღაც ისეთი. მე აღმოჩნდა ეს კანონია, საქართველოს კანონი. როგორც ვქვია მთის კანონი. მთის კანონი შეიძლება რომ თუ რაღაც რესურსი არის მაღალმთიან რეგიონში, მაშინ იქაურ მოსახლეობას აქვს მისი უფასო მოხმარების უფლება. და ყაზბეგელებმა ჩათვალეს, რომ რაღაც მათ რაიონის ტერიტორიაზე გადის გაზის მილი, ეს არის რესურსი, რომელიც უფასო მოხმარების უფლებას გააჩნიათ. ხო და რაკნეს ააშენეს 3500 ოჯახია დაბა ყაზბეგში და ააშენეს 3000 სათბური. რომელსაც უფასო გაზით ათბობდნენ. ხო და ეს ანუ უკრაინის მაგალითია, ხო ეხლა იქ თლაუფასო არ არის უკრაინაში, მაგრამ ნუ აქაც აქ უფასო იყო გაზის რაოდენობა. ამიტომ როგორ ცხოვრობდა ყაზბეგი, ესე იგი ეს ძალიან საინტერესო რაღაც იყო. ესე იგი დაუშვათ ჩამოწვა თოვლი, ხო? ჩამოწვა თოვლი და სათბურს დააწვა თოვლი. რა უნდა გაკეთო, გახვიდე და გადაწმინდო, ხო? არა. გაზს მოუმატებდნენ. მოუმატებდნენ და გახურდებოდა და დადნებოდა და ჩამოვიდოდა. ან დაუშვათ ჩაიმტრა ფანჯარა, ხო? ზამთარში ჩაიმტრა ფანჯარა. სათბურში რა უნდა გააკეთო? უნდა ეგრევე ადგე და ნუ ან შუშაშასო ან ფანერა მაინც ჩასვა რომ ეხლა სიცივე შემოვა. აპაპაპა. გაზს მოუმატებდნენ, მოუმატებდნენ და ეს თუხთუხებდა. ხო, ამის შედეგად დაბა ყაზბეგი სადაც არის 3500 ოჯახი სულ. ხო? ანუ თბილისზე არის 100ჯერ პატარა. მახსოვს მე დავთვალე, რა თქმა უნდა, მოიხმარდა იმდენივე გაზი, რამაც გლდანი. ხო, ბიჭო, ხო უფასოა და რატო უნდა ხა და მოიხმარდნენ თუ არაფერს 7 მილიონი ლარის გაზს ამ სასბურებში ზიდენ კიტრებს. კიტრებს ზიდენ ვლადიკავკაზში. 7 მილიონის გაზს მოიხმარდნენ, კიდე მუშაობდნენ, ხო? და 3 მილიონის კიტრებს ზიდნენ. ანუ 7 მილიონის გაზს აქცევდნენ 3 მილიონის კიტრად. აი ეს არის უკრაინის ეკონომიკა, ოღონდ ამაზე არის 10000-ჯერ უფრო დიდი. ხო? მოიხმარენ 7 მილიარდი ლარი, არა, 7 არა. მოიხმარენ 25 მილიარდი დოლარის გაზს და იქიდან არაფერს არ აკეთებენ. აი მარტივად რო ვთქვა, ხო? და როგორია? და რა მოხდა, როცა საქართველოს მთავრობა 2004 წელს დაიწყო და 2005 წელს თუ 6 წელს დაამთავრა, ხო, გახსოვთ ეს ყაზბეგის პრობლემა? ა? 6-ში, ხო, 6-ში. თან ეს იყო ესე იგი 58-ჯერ გამოვიდა მთავრობის ხდომაზე, იმიტომ რომ ნუ ძალიან სენსიტიური იყო, ხო? რომ ანუ ეს ხომ ვერ გაჩერდება, ანუ ან გასვლა ფასი დაედოს, მაშინ ეს სათფურები იქნება უარგისი, იმიტომ რომ იქ ყაზბეგში სათფურებში არაფერი არ უნდა გაზარდო, იმიტომ რომ არის ცივა რა. და ეხლა ვინ აიღებს პასუხისმგებლობას ამ და ეს ენერგიის სამინისტრო ამას წერდა ეკონომიკას, ეკონომიკა ფინანსებს, ფინანსები შილსს, ზოგადად მერაშუაში ვარ, თქვენ მოვარეთ უკვე თუ და ასე შემდეგ და გასაგები იყოს შეიძლება სამხედრო ოპერაცია საჭირო იყოს გაკეთდეს და ყაზბეგის მოსახლეები იზახოდნენ რომ თუ თქვენ გაზს გადაგვიგეთავთ, იზახოდნენ ორ რაღაცას, ჩვენ ავაფეთქებთ გაზსადენს და გადავალთ რუსეთის მოქალაქეებად. ხო, ანუ ეს ამას იზახდნენ თაში მცხოვრები ქართველები, ხო? რომ თუ გაზი გაგვიზვირდა, ჩვენ რუსეთის მოქალაქეები გავხდებით. და ეხლა თქვენ წარმოგიდგენთ, იგივე ხრო ხდებოდეს იგივე ხდება დონეცკის ოლქში. ხო? მათ ეს ეხლა ქართველისთვის მე რუსეთის ჩვენ ყველანი მთელი ჩემი რა გავხდები რუსეთის მოქალაქე და საქართველოს არა და საქართველოს პასპორტს დავხევთო. ანუ ეს გავხდები და დავხევთ და გავხდები რუსეთის მოქალაქეო. ხა მაინც რაღაც ისე რა ნაბიჯია, ხო? არ არის მარტივი ეგეთი რაღაც გაწყვეტილება, თან თქვა ამ საჯაროთ რომ ესე. და ეხლა იქ ხალხები თავზდობს რომ რუსია იდეაში არ ესმის რატო არ ცხოვრობს რუსეთში და იგივე რაღაც რომ მოხდეს, ხადია, იქ იქნება ყველაზე დრამატული შედეგი. მინდა გითხრათ რომ ყაზბეგში ხელისუფლებას არასოდეს არ აუღია, არასოდეს არ მოუღია არჩევნები. რეალურად, ან მარტო ყაზბეგი რო ყაზბეგში შეხედოთ, ან იქ ყოველთვის ან ათლაშვილი იმარჯვებდა ან ვინმე. იმიტომ რომ აი როგორ ესე იგი ჩვენ გასაგებთ, ნუ საბოლოო ჯამში ეს მოგვარდა იმიტომ რომ თავრობამ გამოისყიდა ეს სათფურები
5 მილიონად თუ არ აღწევი და ну და შეზღუდა გაზის უფასო გაზის რაოდენობა შეზღუდა 450 700 კუბით სეზონზე ხო უფასოდ 700 კუბით ხო და ეს მათ ეს ფულის ნაწილი ჩადეს რაღაც გესხაუსებში რაღაცაში ну ეს ყაზბეგის პრობლემა ხალხი მაგრამ ეს არის აი როგორც ესე პატარა ლაბორატორია სადაც იგივე პროცესები ხდება რაღაც დიდ ქარხანაში დიდ ქარხანაში ფაშა ეს უკრაინა ანუ მას მანევრის საშუალება აქვს ძალიან ცოტა. რო ვთქვათ რომ მოდით გადასახადები გაზარდოს და იმ გადასახადებით გადასახადები დაფაროს ეს დავალიანები შეუძლებელი, იმიტომ რომ უკვე გადასახადებმა გადააჭარბა ყველანაირ ზომას განვითარებადი პროგრესისათვის. ანუ არავით არის მარტივი, აი არის ეს გაჭედილშია და არავით არის მარტივი გზამ გაჭედილი მდგომარეობა როგორ წარმოდგეს არ არსებობს სამწუხაროდ. და მინდა გითხრათ რომ როცა პოლიტიკოსებს ველაპარაკები მათ ან ამის ხედვა არ გააჩნიათ ან ამის გაკეთების უნარი არ შეძებთ. Ну, траки არა აქვს ეს საქართველოს რო ვთქვათ. ხო? ანუ ამერიკა როგორია სავალუტო ფონდი ანუ გაზის ტარიფი უნდა გაიზარდოს მინიმუმ 3ჯერ. ხო? უკრაინის მთავრობა ახლა იხილავს ვარიანტს, რომ გაზის ტარიფი გაიზრდება 30%-ით. ხო, 30%-სა და 3ჯერ გაზას შორის არის 10ჯერადი განსხვავება, გასაგებია, ხო? ხო და ამიტომ და თან ამას აკეთებენ, როგორც ის, აი, სავალუტო ფონდი გვაიძულებს, რომ ამას ხარ გავაკეთებდით. და მე საკმაოდ ვსხვედ სკეპტიკურად ვარ განწყობილი, რომ რაღაც, ანუ არის ძალიან ესეთი ენერგიული ხალხი, ზირთან ეს არის ხალხი, ვინც მაიდანზე იბრძოდა. მათ შორის რამდენიმე ჯგუფია, რამდენიმე შევხვდი. მათ შორის არის ძალიან ესეთი არის ჯგუფი, ერთ-ერთი პარტია, რომელსაც შედიან ზირთანად თანამედროვე ბიზნესი დაკავებული ხალხი, ან ბანკირები, ან IT კომპანიის ხელმძღვანელები, მენეჯერები. მაგრამ ისინი შეერაღებული ბრძოლას საწარმოებს, მათ ანუ მათ იყიდეს შეერაღება და შეერაღებულად იბრძოდნენ მაიდანზე, ერთ-ერთი ესეთი აქტიური ნაწილი იყო მაიდანის და მაგალითად მათ არ წარმოგდგენ, მაგრამ ესე მაიდანსა და მთავრობას შორის არის საკმაოდ დიდი დისტანცია. და ასე იგი, ყველა პოლიტიკური ძალა, რომელიც წარმოდგენილია პარლამენტში, რომელიც აპირებს მონაწილეობა მიიღოს არჩევნებში, ყველა პოლიტიკური ძალას აქვს ეს იდეა, რომ ეხლა ჩვენ რაღაცა ხალხს უნდა კიდევ უფრო დავპირდეთ მეტი და მე ვნახოთ რა გამოვა. ანუ ჩვენ ხელისუფლებაში მოვიდეთ დიდი დაპირებებით. უთხრათ რომ ყველაფერი გაიაფთება, ყველაფერი კარგად იქნება, ხელფასები გაიზრდება, პენსიები გაიზრდება, ტარიფები შემცირდება, რაღაც, ну, ჩვენთვის ცნობილი რიტორიკა და ანუ სოც შეჯიბრში უნდა მივიღოთ მონაწილეობა, პოპულისტურ შეჯიბრში უნდა მივიღოთ მონაწილეობა და მე როცა მოვალთ, ну, მე ვნახოთ, ხა ჩვენ უკვე ხებით ხელისუფლებაში ვიქნებით და ну, მე შევხედავთ რა იქნება საჯარო გაკეთება, რამის გავაკეთებთ, რამის არ გავაკეთებთ. ეს არის ერთი პრობლემა. მეორე პრობლემა, რომელიც წარმოუდგენელია ჩვენთვის, ეხლა წარმოუდგენელია, 10 წლისიდან 12 წლის წარმოსადგენი ყადულად, ეს არის კოლოსალური კორუფცია. ანუ და ეს კორუფცია არ შეჩერებულა აი ამ იანუკოვიჩის გაქცევის შედეგად. იანუკოვიჩმა ცხადია ეს რაღაც ჩემპიონატში პირველი ადგილი აიღო. კორუფციის ჩემპიონატში, მაგრამ ეს კორუფცია არ გაჩერებულა. აი მთავრობის წევრებს რომ ველაპარაკი მთავრობის წევრებს. და მე გითხები რომ ეხლა არის კორუფცია მთავრობაში. ეს არის ახლა დანიშნული მთავრობა. მეუბნებიან, მიყურებენ როგორც იდიოტს. ანუ ეგეთ რატო ვეკითხები ხო? არის აბარაო, ახლა როგორ არ იქნებაო? სად არის და ну ყველა ისახ ანუ ეს არის საერთო ადგილი არის ორ თავარი კორუფცია არის ორ სამინისტროში ეს არის ენერგეტიკის სამინისტრო და ეს არის სოციალური დახმარების სამინისტრო თან ამას ესე აი სტუდენტის ამას გეტყვით მინისტრის ამას გეტყვით და ბიზნესმენის ამას გეტყვით რომ აი ამ ორ სამინისტროში არის ხა მინისტრები უფრო კარგად იციან ეს საკითხი თუმცა ეს ზოგადად იციან და
ეხლა დანიშნული მაგალითად იქ ანუ მინისტრი არის, ენერგეტიკის მინისტრი არის. ერთი პოლიტიკური ძალის წარმომადგენელი, მაგრამ მოადგილეები კვოტებით აქვს, ანუ სხვადასხვა პარტიებიდან კვოტებით წარმოადგენთ ახლა. თქვენ როიყოთ მინისტრი და თქვენი მოადგილე რო იყოს სხვა პარტიის წარმომადგენელი. რომელსაც რატომ არის ეს იმიტომ, რომ ეს პლურალიზმი და დემოკრატია, იმიტომ რომ მას რომ ჩააბაროთ რაღაცა საქმე, სადაც ის თავის მაყუც მოყუნავს. და მეორე არის სხვა პარტიიდან, რომელსაც ის თავის საქმე უნდა ჩააბაროს, ის თავის მაყუც მოყუნავს და შეფასებით 7 მილიარდი დოლარი ძარცვა ხდება ყოველწლიურად ენერგეტიკის სამინისტროში. უბრალოდ რო იცოდეთ, საქართველოს ბიუჯეტი არის 4 მილიარდი დოლარი. იქ 7 მილიარდი დოლარის ძარცვა ხდება. ეს კი არის, რომ 7 მილიარდი დოლარი აღმოჩნდება ვიღაცის ჯიბეში. ხო, იმიტომ რომ ამ პროცესს აქვს დაბალი ეფექტურობა, ანუ 7 მილიარდის მოპარვა ნიშნავს, რომ 7 მილიარდის გაძარცვა ნიშნავს, რომ შეიძლება 3 მილიარდი დარჩეს, შეიძლება 2 მილიარდი დარჩეს, მაგრამ 7 მილიარდი დაიკარგა. ხო, და ჯიბეებში დაილექა 2 მილიარდი ან 3 მილიარდი. და სოციალურ დაცვის სამინისტროზე ნაკლები იციან რამდენი იხარჯა, მაგრამ იციან რომ ძალიან ბევრი იხარჯა იპარება, მაგრამ რომ ძალიან ბევრს იპარავენ იხაც. და იმიტომ რომ კიდევ ხოლმე ვარ პრო არის ძალიან, ანუ უკრაინული პენსია საშუალო არის საქართველოს, უბრალოდ საბაზო პენსია არის საქართველოს ოდნა უფრო დიდი, მაგრამ ჯამში პენსიები არის ალბათ 2-ნახევარჯერ მეტი, ვიდრე საქართველოში ჯამში. იმიტომ რომ რაღაც ნაწილი ხალხის ისღებს ძალიან მაღალ პენსიებს. და აი ამ ამაზე და კიდე რაღაცებს იქ საკმაოდ დიდი ფულის გაკეთება ხდება. თანაც ეს არის ბიუჯეტის ნაწილი, უბრალოდ რეალურად არის, მაგრამ ფორმალურად ცალკე არის საპენსიო ფონდი, აქვს კიდე რაღაც სხვა ფონდები და უზარმაზარი არაეფექტური მექანიზმი, რომელიც საქართველოში 2005 წლებში დაიმსხვრა და განადგურდა. აი ეს არაეფექტური და კორუფციული, საქართველოში კორუფციული აღარ იყო რაღაც მომენტში, მაგრამ არაეფექტური იყო. და უკრაინაში არაეფექტურიც არის და კორუფციულიც არის. და ანუ როგორც ხართ, აი როცა ველაპარაკე რამდენიმე პრეზიდენტობის კანდიდატს მათ შორის. ანუ აი არ არის ანუ სიტყვებზეც კი არ არის მზაობა, რომ რადიკალური რეფორმები ჩაატაროს. ხო შეიძლება შეფთვის ეს თქვა, რომ ჩვენ ჩავატარებთ რადიკალურ რეფორმებს, ნუ ეხლა მე ნუ ჩაატარებ, ხო აი ვიღაცა გიჟი წავა და მე შენ გააკეთე რაც გინდა. ხო ეხლა მე ხო ვერ მოვალ და რატო არ ჩაატარე მომეც ფული რაღაც. ხო არ ნიზლავდებოდით, ხო? არა, ლაპარაკშიც კი არ არის სურვილი, რომ რადიკალური რეფორმები ჩატარდეს. ლაპარაკს არის სურვილი. ხო, რეალური სიტუაცია როგორია, რომ ცხადია, ხო, რასაც ჩვენ რუსულ ტელევიზიაში გასაოცრად უყურებთ, რომ აღმოსავლეთ რეგიონებში არის სუნთლიანად ასეთი პრორუსული განწყობა, ესე არ არის რეალურად, ცხადია. იქ ძალიან ბევრი ხოთ პროუკრაინულად არის პატრიოტული არის განწყობილი, მაგრამ ესენი უფრო წყნარად იქ, ანუ არის ეგეთი პოლიტოლოგიაში, პოლიტიკურ მეცნიერებაში ეგეთი ტერმინი loud minority, ანუ ხმაურიანი უმცირესობა, ხო? ანუ 100 კაცის ის დარბაში 90 კმაყოფილია და 10 არის უკმაყოფილო და ყვირის. ეხლა განცდა როგორი მექნება, რომ დარბაზი არის უკმაყოფილო, ხო? იმიტომ რომ 90 რომელიც შუმაძის ისინი არ იცვლებიან. და ეს ხა არც ჯგუფს აპირებენ და ნუ არც რა გაჩერით გაგლახავთ ახლა, ხო? ნუ ისინი ჩუმადარი, ისინი ყვირიან, ესე იგი დარბაზი არის უკმაყოფილო. ხო? ესე იგი ეგეთი სამი კაცის რო იყოს, გეგონებას რომ დარბაზი უკმაყოფილო 100 კაცი სამი კაცი. აგმოსავლეთ უკრაინაში ეს რაღაც ხდება. როგორც და პრობლემა არის იმაში, რომ ანუ ეს ამას ეძახიან, რომ მოხდა უკრაინაში რევოლუციაო. ეს მოხდა ძალიან სპეციფიური რევოლუცია. ანუ რევოლუცია მოხდა, მაგრამ ელიტა არ შეიცვალა, ხო? როგორც ლენინი გვასწავლიდა, რევოლუცია არის, როგორც ეძახა, როცა ვირხი ნიმოგუთ ნიზინი ხაჭათ, ანუ როცა ელიტას არ შეუულია და ქვემოთ ყოფხალს აღარ უნდა ასე ცხოვრებაო. და ხდება რევოლუცია და ხდება გადატრიალება, ანუ ვინც იყო ქვემოთ, გადის ზემოთ, ხო? და უკრაინაში მოხდა რევოლუცია, რომელსაც ელიტები არ შეცვალა. ანუ დღეს ვინც არიან მინისტრები, მათი უმრავლესობა იყო ხელისუფლებაში, შეიძლება მინისტრი არ იყო, მაგრამ ხელისუფლებაში იყო, ხო? და ვინც რევოლუცია მოახდინა, ისინი ფაქტურად ხელისუფლებაში
ან არიან ძალიან უმნიშვნელო თანამდებობის დაგაც ახალგაზრდობისა და სპორტის მინისტრი, ну, ახლა შეიძლება ცხადია. ან არ არიან საერთოდ წარმოდგენილი. Ну, მაგალითად იგივე კლიჩკოს პარტია ხელისუფლებაში არ არის წარმოდგენილი. უდარი. კლიჩკო აპირებს მე რამდენიმე შეხვედრა კლიჩკოს, კლიჩკო აპირებს პრეზიდენტად იყაროს კენჭი და ლიაში ანუ ორეულში შედის. კლიჩკო და პოროშენკო არის ახლა ყველაზე რეალური კანდიდატები ჯერჯერობით ესე ჩანს. მაგრამ რამდენად რომელიმე მათგანი თუ პრეზიდენტი გახდება, თან ახლა პრეზიდენტის უფლებამოსილება შეკვეცილია უკვე. ახ ანუ კონსტიტუცია დააბრუნეს ძველ ფორმატში, ანუ დაახლოებით პრეზიდენტის ძალაუფლებები არის როგორც საქართველოს დღევანდელი პრეზიდენტის ძალაუფლებები. ახლა ორივე მათგანი არის ენერგიული ადამიანია. კლიჩკო ну, ისიც ცნობილი სპორტსმენი, სპორტსმენი არის. ენერგიული ადამიანია, ჭკვიანი ადამიანია, მაგრამ არ ყავს გარშემო ძლიერი ხალხი, ვინც მასთან ერთად, ვთქვათ, რაღაცას დაალაგებდა და პოროშენკო არის ერთ-ერთი მდიდარი უმდიდრესი უკრაინელი, რომელმაც ააგო დიდი ბიზნესი, შეიძლება თქვენც გავთ გაშიჯულეს შოკოლადი როშენი, ხო? როშენი მისია, არა მარტო როშენი, ბევრი სხვა რაღაცაც, მაგრამ როშენი არის ერთ-ერთი მთავარი და იყო სხვადასხვაშორის მიხეილ სააგაშვილის კურსელი პოროშენკო და ეს არის ორი მთავარი კანდიდატურა. როგორც ჩანს, ტიმოშენკოს არ აქვს შანსები რომ რამენერად რომ გამოიმარჯვოს ამარჩევნებში, მაგრამ ძალიან უარყოფითი დამოკიდებულება მის მიმართ, ფართო უარყოფითი დამოკიდებულება. და როგორც ის ასე მაიდანზე არასდროს არ ყოფილა ლოზუნგით გამოუშვით ტიმოშენკო, ეს ნუ რაღაცა რაღაცები დაიძახებდა და ეს იყო და ეს. არის ხალხი, რომელიც დღეს არ არის საერთოდ წარმოდგენილი ხელისუფლებაში, ხალხი, რომელიც შეიძლება არატრადიციული ხელისუფლებაში, მაგალითად არის ერთი ცნობილი მომღერალია ვაკარჩუკი, ოკეანელზის ხელმძღვანელი და სოლისტი, რომელიც ძალიან აქტიურ პოლიტიკურ თამაშს თამაშობს. და ჩემსაც შეიძლება უბრალოდ პერსპექტიული იყოს და ანუ ისეთი სწორი შეხედულების ადამიანი და სწორი ღირებულების ადამიანია, ახალგაზრდა. რამდენად 25 წლის ალბათ ასე. მაგრამ ნუ ცხადია ჯერ მისთვის, ანუ ის არ განიხილება მასობრივად ყველა რეგიონში არ განიხილება როგორც ესეთი რაღაც შესაძლო პოლიტიკოსი და მინდა გითხრათ რომ გარდა ამისა აი უკრაინელი პოლიტიკოსები ჯერ ან ფაქტურად კიევის გარეთ მანდამაინს არ ცხოვრობენ. აი რაღაც აი რეგიონში თქვენ ყველას გახსოვთ და იცით რომ საქართველოს ეს პოლიტიკური ბრძოლა არის ყოველთვის აი რეგიონებში გასვლა და იქ რაღაც სოფელი და აქ ხალხთან შეხვედრა რაღაცა და აი უკრაინელი პოლიტიკოსები ამით მანდამაინს არ არიან დაკავებული. ეს ძალიან უცნაურია ვითომ, მაგრამ აი ერთ-ერთ მნიშვნელოვან პოლიტიკოს ვესაუბრები უკრაინაში და საღამოთ ვახშობ და ამ დროს დაურეკეს რომ იცით რამდენიმე ანუ წინა პარასკევს დონეცკში მოხდა დიდი შეხლა შემოხლა ორი ადამიანი მოკლეს და ერთი 30-მდე ადამიანი დაიჭრა. ეს ხო რუსი ტურისტები როგორც ეგენ ზანიან რუსეთიდან გადმოსული ხალხი ადგილობრივები წააქეზეს და დაესწრნენ თავს დემონსტრაციას რომელიც იყო რაღაც რომ უკრაინა არის ერთიანი ამ აფსე დემონსტრაციას დაეხსნეს რუსული დროშები დაესწრნენ თავზე და ორი მოკლეს და 30-მდე დაჭრეს. ხო და მათ შორის ამ პარტიის ერთ-ერთი აქტივისტი დაჭრეს და თუმცა დაურეკეს რომ ესეთ რაღაც მოხდა, აი მაქიდან გავიგეთ და ხა მე ვეკითხები რომ მე ხა ქართულ პოლიტიკოსებს ვიცნობ, ხა რას გაგეთებდა ქართული პოლიტიკოსი, ხო წავიდო და დონეცკში ეგრევე. და ვეკითხები რომ ჩემთვის ბუნებრივი კითხვაა რომ დონეცკში აი ხა ჯერ ჭამთ და აი პირდაპირ ეხლა წახვალ დონეცკში თუ ხვალ დილამდე მოითმენთ, ანუ ეს იმიტომ ხა სხვა ვარიანტი მესამე ვარიანტს არ ვიხილავ უბრალოდ და უშოთ არ წავა, ანუ ეხლა წახვალ და დავამთავროთ ჭამა თუ დაიძინებ და დილით ადრე გახვალთ. 300 კილომეტრია თან დონეცკამდე, ხო ესე არაფერი ისეთ განსაკუთრებული არ არის, ჩაჯდები მანქანაში და რაღაც 3 საათში ვიქნები დონეცკში, ხო? ან ელაივლი და გამით გამოიძინებ რა. დონეცში უნდა დონეცში რა ზონა წავიდეო? მე ვთქარი, აი რაღაც ხომ ხდებოდა. მე გუშინ ვიყავიო. შენ მე ხარ შე გუშინ, რო იყავი გუშინ, ხო არ მოხდეს ამბავი.
დღეს რატო რატო ეხლა რატო არ მიდიხარ ხვალდი რატო და წავიდეო ხო ხო და ეხლა ну ამ ადამიანსაც აქვს ანუ ეს ადამიანი არის ერთ-ერთი ლიდერი უკრაინული პოლიტიკური ლიდერია უკრაინის ისეთ ასე ვთქვათ წონიანი ლიდერია ხო და ეს მარტო კი რა ანუ ყველა ესე არის ყველა ესეთნაირად ლაპარაკობს დაახლოებით მე წინა უკრაინის თავრობასაც ვიცნობდი რამდენიმე ადამიანს ვეხმარებოდით მათ შორის რაღაც პატარა რეფორმში აი თავიდანვე მიყვირდა ეგეთი მათი პოზიცია მაგალითად ახლა წინა თავრობაში იყო ვიცე-პრემიერი იგიპო რომ ძალიან ესეთი წარმატებული ბიზნესმენია ბანკირი ეროვნული ბანკის პრეზიდენტი იყო ესეთი გარანტებული კაცია და უნდა და რეფორმა შეგერება მაგრამ როგორ მეუნებოდა მაგალითად რომ ხო ეხლა აი თქვენი გამოცდილება გვჭირდებაო ჩვენო იმიტომ რომ რეფორმებს ჩავატარებთ თუ და აი მინდაო რაღაც მათ შორის რაღაც ხალხი საქართველოს გვეხმარებოდესო და მაგრამ ეხლა მაგდენ რეფორმას ხო არ ჩავატარებთ ჩვენო თავიდანვე თავს იზღუდავთ ეხლა მაგდენ რეფორმას ხო არ ჩავატარებთ ჩვენ რატო არ არის ეხა ეგ ბევრი აი 2-3 რეფორმა გავაკეთოთ უკვე კარგი იქნება რატო იქნება კარგი თუ არა თქვენ რო იყოთ იმაში სინგაპურში ერთხმა ხელი მოგიმართ საერთოდ ნუ გავაკეთებ რეფორმას სინგაპურში აღჭერდება რეფორმები სინგაპურში და გაჩერდე არაფერი არ აკეთო და სინგაპურის ეკონომიკა არის უფრო მდიდარი ვიდრე ერთხულ მოსახლე ვიდრე ამერიკის ეკონომიკა და იზრდება და რამ 10 წელიწადში ალბათ ორჯერ გაუძლებს ამერიკას მაგრამ თქვენ რატო არ გინდათ ასე აი ასე პირდაპირ რატო იძახეთ რომ ყველა რეფორმას არ ჩავატარებთ ხო გაუგებარია აი ეს არის ძალიან გავრცელებული მიდგომა აი როგორ ხართ ისეთ ესეთი რაღაცნაირი ზანტი იმის განცხადება და ხალხიც ახლა დისკუსია რომელიც მიმდინარეობს აი ნუ ხალხი ზის რაღაც არის ლუცს ამენ ან და უშოთ შემდეგ სიას მოვიდნენ და აი ესე საუბრობთ უკრაინის მთლიანობასთან დაკავშირებით გავრცელებული არის ესეთი კითხვა. მაგალითად, როგორ ფიქრობთ, დონეცკი რომ ჩავაბაროთ რუსებს, ხომ არ იქნება კარგი? იმიტომ რომ როგორ დონეცკი ჩავაბაროთ რუსებს, რა თქვია? აი, რა თქვია ახლა დონეცკი თავის მივცეთ. მეუბნება ეს დონეცკი თუ მიეცეთ, ახლა ის რომ გეტყვით, მაშინ კიდე რაღაც მოგვეციო. რა ხო არ არის, ჩავაბარო და მე დასვა კაი, მეტი აღარ მინდა. ჩავაბარეთ, პირიქით, ის კიდე მინდა, კიდე მინდა და ეს ხო? ანუ დუღზე მოვა. ხო და ან კითხები, ანუ ესე რაღაცა რომ ხო, როგორ ჩანს ჩვენ დავკარგავთ სამხრეთ აღმოსავლეთს და საერთოდ სამხრეთს დავკარგავთ და ალბათ რუსეთი შეუერთდება მოლდოვამდე მივა. ანუ თანამაზე კი არ ფიქრობ რომ ეს უნდა და ჩვენ უნდა ვებრძოლოთ. აი ამაზე როგორც აი ამინზე ხო, ну აი ალბათ წვიმა წამოვა. ხო, არა, შეიძლება წვიმა და სეტყვაც წამოვიდეს. ხო, შეიძლება წვიმა წამოვიდეს. Ну რა უნდა, ну ვერაფერს ვერ იზამ, ამიტომ აი ამაზე საუბრობ უბრალოდ, ხო? აი ამ ტიპის პოლიტიკური დისკუსიებია, რომ აი რუსეთმა რომ ნახევარ უკრაინა წაიღოს, რა მოხდება? ხო. ნახევარ წაიღებს შენი აზრით? კი. ხო, ნახევარ წაიღებს. არა, შეიძლება ნაკლები წაიღოს. ხო, შეიძლება ნაკლები წაიღოს, მაგრამ ნახევარი უნდა ალბათ. კიევი უნდა რუსეთს ნეტა? კიევი არა, კიევი ენდომება რუსეთს. ხო. და თან ეს ხდება ფონზე, როცა არის ესე იგი, ეს უზარმაზარი აგრესია გვერდით, ხო? და გასაგები ახლა მე როგორც ისეთ რუსეთში ცხოვრობდი 28 წელიწადი. მათ შორის ვიცნობ რუსეთის თავრობის მნიშვნელოვან ნაწილს. აგერ ვიკიპედიაზე შეხოთ, იქ ვიღაც ადამიანი რეგულარულად დებს ჩემი და პუტინის სურათს. ხო, ну, расизм ახლა, ასე ვთქვათ. ისტორია როდესმე გაარჩევს ამას. ვიკიპედიის ეგვერდი ალბათ აღარ იარსებს და სიმართლე იარსებს. მაგრამ რა ქვია? რუსეთს აქვს ძალიან კაფეო წარმოდგენა და ეს რიტორიკა, რუსული რიტორიკა ნიშნავს ძალიან კაფეო რაღაც. რუსეთი პუტინი ხმარობს სიტყვებს აბიზინის რუსკის ზემლი. ხო? აბიზინის რუსკის ზემლი ანუ არავითარი ყოყმანი არ არსებობს, რომ ეს ნიშნავს, რომ კიევი უნდა იყოს რუსული. ანუ რუსკის ზემლი ნიშნავს კიევს, ხო? და ცადია, არის ესეთივე პრობლემა, კიდევ უფრო გრძნობად შეიძლება ეკლესიასთან დაკავშირებული, ყველაზე ანუ უკრაინაში არის სამი მთავარი ეკლესია. არის რუსეთის პატრიარქატის ვთქვათ, უკრაინის ეკლესია, ანუ როგორც ეგზარქატი იყო და უშოთ ავტოკეფალიის აღდგენამდე საქართველოში არსებობს
არსებობს ავტოკეფალური უკრაინული მართლმადებული ეკლესია, რომელსაც არ აღიარებს არავინ, იმიტომ რომ და ეს არის ზომით არის სამჯერ უფრო პატარა, ვიდრე რუსეთის საპატრიარქოს ეკლესია, საპატრიარქოს მრევლი, სამჯერ უფრო პატარა მრევლი აქვს და სამჯერ უფრო პატარა ნაკლები ეკლესიებია და არსებობს ეგრეთ სპეციფიური წარმონაქმნია, ეს არის მართლმადებლური ეკლესიის ნაწილი, რომელიც დიდი ხნის წინ გადავიდა, ანუ დაიტოვა მართლმადებლური წესშველები, ან გადავიდა რომის პაპის, ეს იყო რუსეთთან, ნუ ნაწილობრივ რუსეთთან ბრძოლის, ნაწილობრივ ავსტრო-უნგრეთში არსებობის პირობა და რომის პაპი არის მათი წინამძღვარი, უმაღლესი წინამძღვარი, მაგრამ არიან მართლმადებლები, ქვია ბერძნულ კათოლიკური, ნუ ბერძნულ ამსხვერჟნეს ორთოდოქსული, ანუ მართლმადებლურ კათოლიკური ეკლესია. ეს არის ზომით მეორე. Ну, он одна упродидия автокефалурзе. Да, ай ორი ორი უფრო პატარა არის, რა ქვია, ძალიან დიდი მომხრე უკრაინის დამოუკიდებლობის და რუსეთის საპატრიარქოს ფილიალი დავარქოთასე არის უკი განხეთქილება რეალურად, ესეთი რბილი და ახალ რუსეთის საპატრიარქო ცდილობდა რომ იქ შეეცვალა წინამძღვარი და დაენიშნა, თქვა ძალიან ძალიან პრორუსული წინამძღვარი დაენიშნა, ნაცვლად დევანდელი მიტროპოლიტისა. დონეცკიდან უნდა თუ დაენიშნა, მაგრამ ნუ აი ეს პროცესი აი ახლა ხდება, შეიძლება რამდენიმე ხანში დაენიშნონ. უამრავია რუსული აგენტურა. საქართველოშიც იყო და არის დღესაც ეს აგენტურა. ამას ისეთ საუბრებოდი მთავრობის ერთ-ერთ წარმომადგენელს და ну, ვიცი, აი რამდენია მეთქი რუსეთის აგენტი მეთქი საქართველოში და თქვა რომ 1-2000 იქნებაო, დღევანდელ მთავრობაზე ვიზახე. რაც შეესაბამება ჩემს წარმომადგენელს დაახლოებით რამდენი იქნება ეს აგენტი და უკრაინაში არის არა 10ჯერ მეტი, 20000, არამედ არის ბევრჯერ მეტი. თან ეს ანუ ჩვენ და აი ჩვენ რომ ასე რომ რეალურად ვნახოთ როგორ ყალიბდებოდა უკრაინა 90-იანი წლების დასაწყისში, იყო მაგალითად ჯარის რაღაც ნაწილი. საბჭოთა ჯარის ნაწილი. იდგა დაუშვეს რაღაც ხერსონში გარნიზონი. და იქ ანუ ოფიცრებად მუშაობდნენ ეთნიკური თუ წარმომავლობით, ანუ უკრაინაში დაბადებულები, რუსეთში დაბადებულები, შეიძლება ვიღაც იყო საქართველოდან, სომხეთიდან და ასე შემდეგ. და უკრაინაში და რუსეთში დამოდებულები იყვნენ ბევრი. Ну, შეიძლება თანაბარიც კი იყო, იმიტომ რომ საერთოდ საბჭოთა არმიაში ძალიან ბევრი უკრაინელი იყო. უკრაინელები ბევრი მიდიოდნენ კარიერის გასაკეთებლად არმიაში. და მე ეს არმია უცბად აღმოჩნდა ანუ საფრანგეთში დაიშალა ეს გარნიზონი პოლკი დაუშვა აღმოჩნდა უკრაინაში და იქ ოფიცრები რომლებიც იყვნენ რუსეთიდან ჩამოსულები აქ სამუშაოდ, ისინი დარჩნენ და გადაიქცნენ ფორმალურად უკრაინელ ოფიცრებად. რაღაც ანუ ფიცი დადეს და უკრაინელი ოფიცრები. მაგრამ დაბადებული არის რაღაც სვერდლოვსკში, ან ნოვოსიბირსკში, ან ტომსკში, ან ვლადივოსტოკში. არავითარი განცდა რომ უკრაინელი მას არ გააჩნია. არა, უბრალოდ არ გააჩნია განცდა რომ უკრაინელი, იმიტომ რომ ანუ უკრაინული არის ის უკრაინაში არ დაბადებულა. შვილები არ ლაპარაკობენ უკრაინულად. აი, საერთოდ არ გაუჩნდა ეს განცდა გაუგებარია და არავის არავითარ ასე ვთქვათ, საზოგადოებას არ უმუშავი, იმაზე რომ მას ეს უკრაინული განცდა ქონოდა, ხო? და აი კიევში მარტო ეხლა შეიძლება ნახოთ, რომ ხალხი იწყებს საუბარს ერთმანეთში უკრაინულად. მასობრივად უკრაინულად არ ლაპარაკობდნენ. მე და ამიტომ ცხადი ეს შეიძლება აგენტურა არ არის ახლა, მაგრამ ეს არის რეალურად გავლენის აგენტი შეიძლება იოლად გახდეს. მე 2002 წელში ვიყავი კიევში, სანამ საქართველოს ჩამოვიდოდი რაღაც ბიზნეს საკითხზე და მათ შორის შევხვდი ერთ-ერთ მინისტრს, იყო ინდუსტრიის მინისტრი უკრაინის. და მე და ჩემი სხვა კოლეგა უკრაინელი, რომელსაც ლვოვიდა, რომელსაც მივედით მასთან შესახვედრად, ეს უკრაინელი კოლეგა მიესალმა მას უკრაინულად და მეც გადავწერე უკრაინულად მივსავლებოდი ხე, მაგრამ ხა ნუ ვიქნა ხა უკრაინის მინისტრია და ნუ ხა უკრაინელი მიესალმები ხო რაღაც და უთხარი ზარავენკებული
ну გამარჯობა უკრაინულად. Да, я сказать, самодуга там, скажу, руслан, скажу. Я на этом собачьем языке не разговариваю. Ну, а заглисера зар лапараково. Иго Харковის საავიაციო გარდა დირექტორი იყო იქამდე, გახდა მერე მინისტრი. Да. Мы верაფერი უპასუხე, потому что ეს ის შუათი მომენტია, როცა საერთოდ დავიბენია, абсолютно საერთოდ, потому что აი ეგრო ეთქო რაღაცას ხუჩაში, ну შეიძლება ხა ჩამოსულია რუსია რაღაც რა ვიცი, მაგრამ ეს იყო სუვერენული სახელმწიფოს თავრობის წევრი. დიდი შენობა იყო, ეს დაცესფერმა დიდი შენობა, უზარმაზარი კაბინეტი და ეს კაცი არის უკრაინის მინისტრი და ეხლა აი საქართველოს ხო მაგის წარმოდგენა არ შეგვიძლია ხო, ანუ ну албат хоспитализациас მოახდენ და ეს კაცი გიჟია ვიტყვი რაღაც მოუვიდაო ხო, ერთი იყო იგორ გიორგაძე, ну გახსოვთ ეგეთ პერსონაჟი ალბათ, ну ახალგაზრდებს შეიძლება არა, მაგრამ რომელიც იზახდა რომ მე რუსკია ხო, მაგრამ გიორგაძე არ არის საქართველოს ახლა ხრის წყალობით და იმედია რომ არც არასოდეს არ იქნება და აქ აი ეს სიტუაცია, ამიტომ აი ეს საფრთხე ძალიან დიდია, ასე საფრთხე ამ ქვეყნის დაშლისა და დილემა აქვს ესეთი რომ უკრაინა ან დაიშლება რუსეთის აგრესიის შედეგად ან უკრაინა დაიშლება საკუთარი უნიათობის შედეგად. ხო? მე ესე ვუხსნიდი, რომ თქვენთან ეს გაზის ტარიფები გაიზრდება, ან იმიტომ რომ უბრალოდ ფული არ გექნება და გაიზრდება, რომ სხვა გზა არ არის, ან რუსეთი დაგიპყრობს და გექნება როგორც რუსეთის ტარიფებია, რუსეთის ტარიფები უფრო მაღალია, ამიტომ ორი ვარიანტი გაქვთ, ან თქვენ თონდა გააკეთოთ, ან პუტინი გააკეთებს ამას თქვენს მაგივრად. ხო, ანუ სხვა ვარიანტი არ არის. თქვენ ის როგორ ხდებოდა ყირიმის დაპყრობა, ხო? ეს მაგალითად ანუ რაღაც აი წაიგეთ ხარ ის რეპორტაჟები და უშოთ როგორ დაიპყრო, როგორ დაიკავეს რუსებმა ბალბექში აეროდრომი, სამხედრო აეროდრომი, ხო? რამდენიმე რუსი შეიარაღებული მივიდა, უთხრა რომ თქვენ ახლა შეგვიშვითო, ამას შეუშვეს, მე უთხრა რომ თქვენ ახლა იარაღით არიაროთო, იარაღით აღარ დადიოდნენ. წარმოუდგენელი ამის, აი ეს მართლა აი ჩვენ რაღაც არ ვიცი უკვე გამოვიარეთ ეს პერიოდი რაღაც აცლებს, ანუ საქართველოს იქ ხდება ის რაც ხდებოდა საქართველოსში ერთდროულად 2003 წელს, 2093 წელს და დღეს, ანუ ეს სამი საქართველოს ერთდროულად, იმიტომ რომ აი არის აბსოლუტურად განცდა რომ აი რაც აფხაზეთში ხდებოდა და ოსეთში ეს ახლა ხდება. არის განცდა რომ აი ისაც საქართველოსში ხდებოდა შევარდნაძის დროს 2002-2003 ის ხდება ასევე და ну ვიცით დღევანდელი ახლა არის რეალურად ხო შეხედა 2014 წელი. და ასევე რუსეთი ხმარობს აი იგივე მეთოდებს რომელსაც ხმარობდა 2008 წლის ომის წინ. ა მაგალითად მეუბნება ერთ ну სან თავრობის წერი რაღაცა აი რა რაც მესამე ზალავო ასისულე რამესამე ზალავო. Ну, так, მესამე ზალა ეს გასაგებია, თუ გახსოვთ, ომის წინ იყო რა, ვიღაც მესამე ზალა ოსებსაც ესვრის, ქართველებსაც ესვრის. Ну, მე აღმოჩნდა, რომ ეს მესამე ზალა არის გრუს სპეციალური დანიშნულების რაზმი, მაგრამ აი იგივე რაღაცა რეპლიცირება ხდება ერთ-ერთზე და რა ქვია, ფაქტურად იქ ყირიმის შემთხვევაში პუტინმა გამოიყენა ის გამოცდილება, რომ საქართველოს იყო დაგროვილი, ოღონდ დაჩქარებული, ანუ საქართველოს იყო გამოცდილება, რომ პასპორტების დარიგება, მოქალაქეების დაცვის ისა ოკუპაცია, ჯერ უკანონო, მერე ვითომ კანონიერი ოკუპაცია, მერე აღიარება და საქართველოს შემთხვევაში ამას მოუნდა 15 წელი და უკრაინის შემთხვევაში ამას მოუნდა 15 დღე, თუ 15 კვირა, რა ვიცი, რაღაც ესეთი. Ну, это есть, чем я сказать, ძალიან მნიშვნელოვანი გესმოდეს. Эхла, ратом არის უკრაინის მაგალითი მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ფაქტობრივად რაც მოხდა უკრაინაში, ეს არის საერთაშორისო მოწყობის, რომელიც დღემდე არსებობდა, ამის სრული რღვევა. საერთაშორისო სამართალი, რაც ჩვენ დღეს ვიცით, მნიშვნელოვნად არის მეორე მსოფლიო ომის შემდგომი განვითარების პროდუქტი. და ნუ იქამდეც რაღაც რაღაც პროდუქტი ხათი ვესპალის ზავის მაგალითად, მაგრამ შინაარს იყო ესეთი რომ ქვეყნები შეიკრიბნენ და შედახდნენ რომ ყველაფერი რაც დედამიწაზე ხდება უნდა ხდებოდეს, ანუ რაც შეიძლება სანდრის გადაწევას, გადმოწევას და ომს უნდა ხდებოდეს გაეროსთან შედახებით. ეს იყო პირველი. და მეორე იყო ხელსინკის ხელშეკრულება, სადაც ხო ეხა ევროპაშიო ხო აი რაც არის საზღვრებიო, ეხა დავიფიცოთ რომ საზღვრები დარჩებაო. და მთელი ჩვენი რიტორიკა, საქართველოს რიტორიკა, რატომ არის აფხაზეთი და ოსეთი საქართველოს ნაწილი, მათ შორის არის გამყარებული
გაეროს და ასე ვთქვათ ხელსინკის დამფუძნებელი აქტების ანუ ასო წაკითხვითაც და შინაარსის წაკითხვითაც. ფაქტურად ეს ყველაფერი ამ რაღაც აი ორი თვის განმავლობაში განადგურდა. ეს ხადია ამან შეიძლება ხადია გამოიწვიოს ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილება საერთოდ საერთაშორისო წყობის, მაგრამ ხადია არის შემდეგი რომ მიუხედავად იმისა, რაც თქვა გუშინ ჩვენმა საგარეო საქმეთა მინისტრმა, რომ არაფერი არ შეცვლა, ახალი არაფერი არ არის, ახალი არის ის, რომ მსოფლიო წყობა შეიცვალა. ხო? როგორც საბჭოთა კავშირის, ეხლა თუ ოთახში ზიხარ და საბჭოთა კავშირი დაიშალა, შეგვიძლია თქვა, რომ არაფერი არ შეცვლა, მე იგივე სახლში ვცხოვრობ, მაგრამ აი როგორც საბჭოთა კავშირი დაიშალა და იქამდე საბჭოთა კავშირი ცხოვრობდა და მეორე საქართველოში, ხო, ანუ შეიცვალა ჩვენი ყოფა ამ ხრივ. ასევე ესეც შეიცვალა. და ცხადია ევროპის რეაქცია ახლა არ შემოიფარგლება ცხადი აი ამ სანქციებით. ევროპა და ამერიკაც ცხადია არ არიან მზად რომ მკაცრი სანქციები გაატარონ ეგრევე, მაგრამ სანქციები გამკაცრდება, მე ამაში დარწმუნებული ვარ. და მათ შორის ეს გამოიწვევს შექმნის ახალშესაძლებლობებს იმ საკითხებს, რაც შეეხება ევროკავშირის გაფართოებას და ნატოს გაფართოებას. და საქართველოს უჩდება უნიკალური შანსი, რომ უკრაინასთან ერთად, უკრაინის ჭრილში, მოლდავეთთან ერთად შევიდეს ევროატლანტიკურ ერთობაში. ნატოში შევალთ, თუ ევროკავშირში შევალთ, მე ნატოში შეცვლობ რომ მნიშვნელოვანი ბევრად, ეს მეორე საკითხია და ამას მუშაობა ჭირდება, მაგრამ გასაგებია რომ დღეს საქართველოს ხელისუფლება უნდა იყოს მუდმივ მოძრაობაში, უნდა აი ესე ევროკავშირის დედაქალაქებს დადიოდეს, ბერლინი, ლონდონი, პარიზი, ბრიუსელი, მერე რაღაც მადრიდი, ლისაბონი, პრაღა, ვარშავა, ასე, მერე ისევ ბერლინი, ბრიუსელი, ლონდონი, ანუ სამეულის ქვეყნები და მერე სხვები და აი სულ აი მოძრაობაში უნდა იყოს, ასე ვაშინგტონში და მაშინ არის რაღაც შანსი რომ ჩვენ არ დაგვივიწყებენ. პრობლემა არის იმაში რომ ვიდენ უკრაინაში დიდი ხმაურია და რაღაც საფრთხე ასევე მოლდოვასაც შეიძლება შეეხოს. მოლდოვა და ანუ უკრაინა და მოლდოვა ამის შემდეგ არიან ვთქვათ რადარის ეკრანებზე, მასზე ლაპარაკობენ. მოლდოვას ისე ხმარება ასევე რომ რუმინეთმა გამოაცხადა ბასესკუ რუმინეთის პრეზიდენტმა და ახლა კიდე ერთხელ რომ მის თავის ისტორიულ მისიას ის ხედავს რომ ხელი შეუწყოს რომ შეიყვანოს მოლდავეთი ევროკავშირში. და იცით რომ ბასესკუმ შესთავაზა ყველა ნებისმიერ მოლდაველს რომ მიიღონ რუმინული პასპორტი, რაც ფაქტურად ნიშნავს რომ ევროკავშირის მოქალაქეები ხდება და ევროკავშირის მოქალაქე შესთავაზა მოლდავეთს რომ მოდით დავიწყოთ მუშაობა უვიზო მოსვლაზე. და ბასესკუმ კიდევ აი გუშინ თუ არაფერს გუშინ წინ გამოაცხადა რომ ის ყველაფერს გააკეთებს და მიმართა ბრიუსელს რომ მოლდავეთი შევიდეს ევროკავშირში. ნატო ან დღევანდელი ფორმატით ან შეიძლება რეკონფიგურირება მოხდეს, რაღაც ახალი ნატო შეიქმნას უფრო ანუ ქვეყნებისგან რომლებიც ზათ არიან რომ მართლა იბრძოლონ, შეიძლება იყოს ამერიკა, ბალტიის ქვეყნები, უკრაინა, მოლდავეთი, არ ვიცი რა იქნება, მაგრამ ესეც ახალშესაძლებლობებს ქმნის და ჩემს აი არის ძალიან ანუ ჩვენ რომ ჩვენ თავზე ვთქვა, არის საჭირო ძალიან აქტიური პოლიტიკა იმისა რომ საქართველოს არ ჩამორჩეს ამ პროცესზე, იმიტომ რომ ჩვენ ყველანაირად წინ ვართ. ეკონომიკურად ჩვენ ბევრად უფრო ეფექტური ეკონომიკა გვაქვს აგებული. განვითარების დონით ჩვენ მოლდავეთს უსწრებთ და უკრაინას დონეზე ვართ. კორუფციის მხრივ შედარებაც არ შეიძლება საერთოდ, რაც ხდება მოლდავეთში და უკრაინაში, მასზე შედარებაც არ შეიძლება. ხო? მედიის დამოუკიდებლობით სასამართლოც ყველაფრით ბევრად უფრო წინვარ წასულები და ცხადია ეს უნდა გამოვიყენოთ იმისთვის რომ ამ მატარებელს შევახცეთ. იმიტომ რომ შევახცეთ რომ ცხოვრება გაგიაქცოდი, იმიტომ რომ ეს არის საქართველოს არსობა არსობის საკითხი. თუ რუსეთს მეხლა ჩაყლაბა ყირიმი არის ტერიტორიად არის საქართველოს სამჯერ პატარა და მოსახლეობის საქართველოს ხელა. არ ვიგონოს რაღაც პატარა პროვინცია, ხო? ხვალ რა იდეა გაუჩნდება რუსეთს, არ ვიცით. ხვალ ეს შეიძლება იყოს ხვალ მოყალურად, რუსეთს ყვის და შეიძლება ხვალ იყოს 10 წლის შემდეგ, ხო? და რამდენიც აღმოჩნდება რომ ესეც რუსული მიწებია, ხო? და ეს
რუსული მიწების შეგროვებაში რომ შედის ახალციხე როგორც ადგილი სადაც რუსული ჯარი იბრძოდა ან შედის ამის რაღაც შულავერი ხო ან თბილისი სადაც ან კოჯორი კოჯორში ხო იყო ბრძოლა რუსის ჯართან იყო ესე კოჯორი არის რუსული სამხედრო დიდების ადგილი ნუ ქართველი იუნკერები როცა იბრძოდნენ ხო და ანუ ყირიმში რუსეთი რუსეთი ეს არის ყირიმი ჩვენი სამხედრო ისტორიის ნაწილია ყირიმში რუსეთი იბრძოდა თურქეთ საფრანგეთ ინგლისს ხო ბატონო ალიასკა ნუ ხო ალიასკას ასევე არა ალიასკას ალიასკას სახელაშე რო ალიასკის პატრონს აქვს ბევრი რაკეტა და საქართველოს პატრონს ჩვენ არ გვაქვს რაკეტები ხო ამიტომ ალიასკა თავისთან ალიასკას ამერიკა ამერიკა მოულის ეგ კარგიც იქნება ხა რუსეთში ალიასკაში წავიდეს მაშინ ჩვენ შეგვიძლია არ მოვისუთქოთ თავისუფლად და მართლა ჩემი ფრაზა ვუთხარი ეგეთი მეგვინებს 2006 წელს რომ წარმოვიდგინეთ რუსეთის მაგალითად დიდი ზღვა არის მეთქი და მოხდება კიდეც მაგრამ ეხლა ცხადია ეს ჩვენ გვაქვს ეს პრობლემა ჩვენ გვაქვს ეგზისტენციური პრობლემა საქართველოს იარსებს არ იარსებს იმიტომ ჩვენ გვხედავთ რომ ოკუპაცია მოსულა მთელი ქვეყნის უზარმაზარი ტერიტორიის და ამიტომ ჩვენ ეს შანსი არ შეიძლება რომ გავუშვათ ხელიდან ამას დავამთავრებ ჩემს გამოსვლას და თუ კითხვები გაქვთ რამდენიმე კითხვას უპასუხებ ძალიან თითო ყირიმის შემდეგ ესეთი ვთქვათ რაღაც სურვილები რო კიდე გააგრძელოს ეს ანექსია და შემდეგ რუსეთის ეკონომიკას არ დაძაბავს თუ ეს პირიქით იმას აძლიერებს იმიტომ რომ პირველი რაც წავიკითხეთ ჩვენ ნუ ახლა პატრიცემულ საზოგადოებამ რომ პირველი რაც გააკეთა ყირიმის ვთქვათ ნუ ხელმძღვანელმა ვინც ანექსიას შეუწყო ხელი მაქსიმალურად იყო ის რომ ესე იგი ყველას ექნება პენსია ის რაც არის რუსეთში ყველას ექნება ხელფასი რაც არის რუსეთში და ანალოგიური ის არის ანუ ფაქტიურად საკმაოდ ძალიან დიდი ფულის მასა და მოკლედ ძალიან კარგად მიიღეთ ეს ერთი თემა და მეორე თემა ბუდიშ მეორე შეკითხვა აქვე მივაბოთ მაპატია თუ მეორე შეკითხვა მოგეცით აი ეს ყირიმის ჩაკეტო ეხა პრინციპში ეს ჩვენთვის ძალიან სტრატეგიული თქვა ესეთი ის იყო ხო ნახევარკუნძული რა თვალსაზრისით რომ ბორანი და თქვა მოკლედ და შემდეგ ხო არ ფიქრობ თქო რომ ამე ძალიან სერიოზული ეკონომიკური პრობლემები შეუქმნა საქართველოს მადლობთ ხო არა მეორეზე გეტყვით რომ არა არაფერი განსაკუთრებული ანუ მიმართულებით არაფერი განსაკუთრებული არ ხდებოდა თუ მთლიანად სამხრეთ სანაპიროს უკრაინისას რუსეთი დაიკავებს მაშინ ხადე უკრაინასთან ვაჭრობა შეხდება შეუძლებელი მაგრამ შეჯერობით არაფერი პირველ ხაზად შეეხება მინდა გითხრათ რომ რუსეთის ეკონომიკას ეს არ გააძლიერებს მაგრამ დაასუსტებს საბოლოო ჯამში მაგრამ ეს დაასუსტება იქნება საკმაოდ უმნიშვნელო ანუ ყირიმის ეკონომიკა როგორც დღეს არის მოწყობილი ყირიმის ეკონომიკას იღებდა დოტაციებს უკრაინა ცენტრალური ხელისუფლებიდან კიევიდან ყოველწლიურს ეს იყო სადღაც 9 მილიარდი დოლარი პენსიებიდან 1 მილიარდი დოლარი რუსეთის ეს არ არის პრობლემა ნუ მაგალითად შეგვიძლია გითხრათ რომ ჩეჩნეთი ყოველწლიურად იღებს 2 მილიარდ დოლარს ხო ეს როგორ არის ეს ხარკის სახით არის ჩემს აზრით რომ ოღონდ კი წყარად იჯდნენ და დაღესტანის 3 მილიარდ დოლარს ასევე ხო ანუ ნუ იქნება კიდე ერთი ესეთი ჩეჩნეთი და უშუალოდ შეიძლება 2 მილიარდს მიაღწიოს იმიტომ 900,000 პენსიონერია ყირიმში და ანუ და პენსიონერებმა მოახდინეს ეს რევოლუცია რეალურად ანუ 900,000 პენსიონერს შეპირდნენ თან ეს პენსიონერები არიან ძირითადად რუსი პენსიონერები ანუ 900,000 რუს პენსიონერს შეპირდნენ რომ სამჯერ გაგეზნებათ პენსია და რუსეთში იცხოვრებთ ახლა. ნუ ამ რთულია წარმოიდგინოთ ძალა, რომელიც ამას შეაკავებდა, ხო? გარდა ამისა ყირიმი საინტერესო ასევე, იმიტომ რომ მის გარშემო წყლებში არის გარკვეული დიდი რაოდენობა არა, მაგრამ გარკვეული რაოდენობა ნავთობისა და გაზის. ყირიმი მოიპოვებს ახლა 2.5 მილიარდ კუბომეტრ გაზს და გეგმებში არის რომ სადაც 6 მილიარდს აეღემატებოდეს, რაც ბევრია ძალიან, ესეთი პატარა ანუ პატარა მოსახლეობული, ნუ 4 მილიონი მოსახლისათვის და ნუ ნავთობის საბადოებიც არის გარშემო. ყირიმის
ნახევარკუნძულის გარშემო. Და რაც ასევე ზუსტად ინტერესის საგანია რუსეთის და როდესაც დაიკავეს რამდენიმე პლატფორმა, ნავთობული პლატფორმა დაიკავეს რუსეთის სპეცდანიშნულების რაზმებმა ახლა. ხო, ასე რომ დიდი წვერთი არ იქნება, დიდი წვერთი არ იქნება. მაგრამ ნუ ჩვენ ამას შეხო დინამიკაში თუ რუსეთი ასე გააგრძელებს ხადია მე დარწმუნებული ვარ რომ იქნება სანქციების გაღრმავება. უბრალოდ ამ თაობას პოლიტიკური ლიდერების ევროპისა და ამერიკის უნდათ რომ იყოს კომფორტული სანქციები, მათთვის კომფორტული სანქციები, ხო? და ეს ახლა უფრო რთულია ვიდრე რეიგანის დროს. ახლა მე რეიგანის დიდი ფანი ვარ და პელჩერის და მათ დაანგრიეს საბჭოთა კავშირი, მაგრამ საბჭოთა კავშირის დროს საბჭოთა კავშირის ჩართულობა საერთაშორისო ეკონომიკაში იყო ბევრად უფრო მცირე. გინდა გაზის ხრივ, გინდა ქვია ნავთობის ხრივ, გინდა საერთოდ ვაჭრობის ხრივ, გინდა როგორც ყიდველის ინდუსტრიული საქონლისა თუ სამოქალაქო საქონლისა და დღეს არის ბევრად უფრო მეტი. ამიტომ მათ უნდა ეს ისე გააკეთონ, რომ ეს იყოს მაქსიმალურად კომფორტული მათთვის და დღეს ეს უფრო რთულია ვიდრე 30 წლის წინ. და პირველი ნაბიჯები გასაგებია, ესეც უნდა ესეც გაკეთდებოდა და გაკეთდა. რვა ქვეყანას მოეხსნა ემბარგოს საგანში შეზღუდები ირანთან, ანუ იაპონიას, ფრანგს, გერმანიას და კიდე რამდენიმე ქვეყანას შეუძლია თიყიდონ შეუძლავი რაოდენობა ნავთობი ირანში. ეს ნიშნავს, რომ ფაქტიურად ნუ რაღაც ნაწილი ეგრევე გაიზრდება ექსპორტ ირანიდან და რაღაც ნაწილი ერთი წლის შემდეგ, მაქსიმუმ წელიწადის შემდეგ ირანის შედეგს მნიშვნელოვნად გაზარდოს ექსპორტი, იმიტომ რომ ნუ მას პირდება ფული, რომ რაღაც ტექნიკური პრობლემები მოხსნას, რაც ამ ემბარგოთ იყო გამოწვეული. ანალოგიურად ამერიკელები, როგორც თავის ძუძე რეიგანი, ეხლაც მოელაპარაკებიან, თუ ვერ მოელაპარაკებენ საუდის არაბეთს, რომ საუდის არაბია გაზარდოს ნავთობის წარმოება და არა გაზზე არ არის მარტო, ანუ საუდის არაბეთს, საუდის არაბეთს რა არის, რომ საუდის არაბეთს როგორ არის, ანუ მათ ესეთი საბადოები აქვს, რომ უბრალოდ ესე აქვთ ვენტილი ესეთი და ამ მომენტს თუ გახსნიან მეტი ნავთობი ამოთუ დახურავენ, ნაკლები ნავთობი მარტივად აღიხსნათ და ამიტომ გაზარდონ ნავთობის წარმოება ისე რომ დაუშვათ რუსეთის ექსპორტის ნახევარი ჩაანაცვლონ შეუძლიათ საკმაოდ სწრაფად. ეხლა მნიშვნელოვნად გაზარდონ ეს პრობლემაა ცხადია და მაგრამ ესე უცბად შეუძლიათ. ბატონო? სტრატეგიული მარაგის გახსნა, ეხლა იქ ძალიან ბევრი ნავთობი არ არის, ხა არ უნდა გვიგონოს, რომ რაღაც უზარმაზი რაოდენობა ნავთობია, ის გამოიწვევს, ანუ თუ ლაპარაკი არის ხანმოკლევადიან ბრძოლაზე, სტრატეგიული მარაგის გახსნა გავლენას მოახდენს ცხადია, მაგრამ დიდხანს ამერიკის ეკონომიკა, ანუ სოფლიო ეკონომიკა ვერ იარსებს იმ ნავთობის წყალობით. და რაც შეეხება გაზს, გაზის სიტუაცია უფრო რთულია, იმიტომ რომ გაზის ტრანსპორტირება ასე მარტივი არ არის, ძალიან ძვირი ჯდება. დაახლოებით, იმისათვის რომ შეიქმნას ინფრასტრუქტურა, რომელიც რუსეთის ტოლფას გაზს მიიღებს ევროპაში, ამერიკიდან, კატარიდან და უშუალოდ ტრინიდადა და ტობაგოდან, ანუ სადაც არის ეს გაზის, ასე ვთქვათ, გათხევადების საშუალება, ამისათვის ალბათ $100 მილიარდამდე არის ინვესტიცია საჭირო აი ამ რეგაზიფიკაციის ტერმინალებში და ახლა ეს უცბად ვერ მოხდება. ახლა 100 მილიარდი ევროასე რომ აიღო და დადო პეშვით, როგორ არის 100 მილიარდი, ხო? ამას ახლა წელიწადზე, ორ წელიწადზე უფრო ჩქარა ვერანვერ გააკეთებს და რეალურად 3 წელიწადზე ან 4 წელიწადზე დაჭირდება უფრო რეალურად. იმიტომ რომ ეს არის უზარმაზარი რაღაც, ეს არის ფაქტობრივად ქარხანა უნდა აშენდეს ჰამბურგში, დოტერდამში, ანტვერპენში, გენუაში და ასე შემდეგ ასეთ ადგილებში და ეს რომელიც თითოეული ქარხანა ღირება რაღაც 10 მილიარდ 20 მილიარდ დოლარამდე ღირდეს. ეს მარტივი საქმე არ არის. მაგრამ ევროპას ბევრი შესაძლებლობა აქვს, თუ გაზი, თუ ნავთობი გაიაფთა, მაშინ როგორ არის რუსეთის ექსპორტი მოწყობილი? ძირითადი ნაწილი ექსპორტის არის მოწყობილი ესე რომ აქვს კონტრაქტი დაუშვათ რაღაც გერმანულ კომპანიასთან და იქ წერია ფასი. ფასი არის განსაზღვრული როგორც ну მარტივად თქვა, არის მიმული ნავთობის ფასზე, როგორც ნახევარი წლის წინანდელ ნავთობის ფასზე. ანუ თუ ნავთობი გაიაფთა ორჯერ, ესე იგი გაზის გაიაფთება ორჯერ რუსეთის როგორც ნახევარი წლის შემდეგ. ხო, თუ სამჯერ გაიაფთა, სამჯერ გაიაფთება. ამიტომ თუ ნავთობში მიღწეული იქნა ის რომ აი ნავთობი როგორც მე არ გაძვირდება და გაიაფთება, მაშინ ცხადია რუსეთს შეექმნება პრობლემები. Ну, სხვა პატარა ლაგპერიოდი იქნება. თუ ნავთობის ფასი ჩამოვიდა $80-მდე, რუსეთს პრობლემები არ შეექმნება,
თუ ჩამოვიდა 80-ის ქვემოთ, უკვე რუსეთი ვერ შეძლებს რომ დააგროვოს ფული და მოუწევს დაგროვებული ფულის დახარჯვა, ნუ თუ 40-ამდე ჩამოვიდა, მაშინ 3 წელიწადში რუსეთში თუ 40-ამდე ჩამოვიდა, მაშინ რუსეთში 3 წელიწადში დაიწყება ეკონომიკური კრიზისი. ხო. არა, მაშინ იყო, მაშინ 90 წელი ჩამოვიდა $12-ამდე. ხო. 25 იყო 99-ში, ხო? ანუ ეს ასე, ანუ აქ არა, აქ მეტი ფაქტორია, მათ შორის ეკონომიკები რას მოიხმარენ. იგივე ამერიკაში იზრდება გაზის წარმოება და ამ ფიქალის გაზის წარმოება, ამიტომ ამერიკაც თუ ნაკლები ნავთობი მოიხმარა, ესეც ტენდენცია ფასფარატო დაიყოს და ბევრი, ანუ ბევრი რაღაც ხდება ახლა. ასეთი რა არის ისეთ რომ მე 99 წელს შემხვდა, ჩემთან იყო მოსული ეს ჯო სტანისლავი არის, ეგეთი ეს არის სოფლიოში, ну ალბათ სამეულშენის ექსპერტების ნავთობის საკითხში და ეს არის ეგეთი Cambridge Energy Research Association, რომელიც მუშაობს ну პროგნოზებში, პროგნოზებზე რა მოხდება ნავთობის სექტორში. ერთ-ერთი ყველაზე ავტორიტული ორგანიზაცია და ეს მეუბნებოდა რომ აი ვარიანტი არ არისო, შანსი არ არისო $25-ზე მეტი ღირდეს უახლოს 10 წელი ნავთობიო. აი საერთოდ შანსი არ არისო. ის ადვილად გახდა $100 აღწია, როგორც არაფერი. ეს კაც, ამ კაც, ანუ ძალიან ჭკვიანი კაცი, ყველაფერიც ის და რა თელი თეორიები და ფორმულები ქონდა, მაგრამ მაინც ესე მოხდა. ამიტომ ხა რო თქვა რომ ხა ესე მე აგერ დავჯდეთ აქ მოდით დიგომში და ამაზე ვილაპარაკოთ, ეგრე იქნება, ესე არ არის ხადი, ბევრი კომპონენტია, მაგრამ ტენდენციების რა მართავს ზოგადად გასაგებია. ანუ რუსეთი, ესე იგი, რუსეთი ჩვენთვის არის, უბრალოდ ვისარგებლებ ამ კითხვით, რუსეთი ჩვენთვის არის სერვიზული საფრთხე და ჩვენ აქ მაქსიმალურად უნდა გამოვიყენოთ, კიდე ხელ გამიმერო ეს რომ ეს სიტუაცია რომ საფრთხე აბიცილოთ. ბატონო, კიდე. დაზარტყდნენ? ეგ არის ცოტა, მაგრამ ნუ მათ შორის ეგეთი რაღაცებიც არის და ბევრი სხვა რაღაცაც აღმოჩნდა, რაც უცნაურია. კი ბატონო, კიდე კითხვა ხარ არის? სალამი. ბევრ შეხვდით ალბათ უკრაინაში და იქნებ გითხრათ ფიქალის გაზზე თუ აქვთ წარმოდგენა, რას გეგმავენ და თუ აპირებენ რომ ჩაანაცვლონ მაგას. კარგი თქვა. ჯერეთი როგორც გითხარით, სიამდგეში მათ თუ ნორმალური საბაზრო ენერგო პოლიტიკა ექნათ, საერთოდ არ დაჭირდებათ ფიქალის გაზი, აი უბრალოდ არ დაჭირდებათ, იმიტომ რომ საკმაო თავისი ჩვეულებრივი კონვენციური გაზი აქვს და გარდა ამისა ტრანზიტის გაზი კიდე ამის ზემოთ აქვს. რაც შეიძლება ფიქალის გაზს უკრაინაში არის საკმაო მარაგები, ანუ შესაძლო მარაგები არის რაღაც 4 ტრილიონზე მეტი. ახლა ნუ ეს რაღაც არაფერს არ ნიშნავს, ანუ შეიძლება ამაზე ადჯერ ნაკლები აღმოჩნდეს, მაგრამ პრობლემა არის შემდეგი, რომ აი ამ ბიუროკრატიისა და კორუფციის კომბინაცია ხელს უშლის ფიქალის გაზის და სუბსიდიების ფიქალის გაზის განვითარებას. ეხლა თუ არ ვცდები, შევრონმა მოაწერა ხელი ხელშეკრულებას ერთ ფიქალის გაზზე. ბატონო? არა, უკრაინასთანაც მოაწერას, მაგრამ საქმე იმაშია, რომ იმისათვის რომ დაუშვათ უკრაინაში დაიწყო ფიქალის გაზის წარმოება, ამისათვის ჭირდება მარტო წელიწადნახევარი დოკუმენტების გაფორმებაზე. ხო? ძალიან ბევრი ბიუროკრატიული წინააღმდეგობა, ანუ და გარდა ამის ვინაიდან სუბსიდირებულია გაზი, ხო? ამიტომ შენ ბაზარზე ვერ გახვალ, ანუ შენ არ გაქვს უფლება რომ შენ გაზი მოიპოვო და მე გაყიდო იმ ფასად რაც დაგიჭდა, ხო? რაც არის ყველაზე მნიშვნელოვანი მოხრუჭი. ანუ რეალურად არის რამდენიმე კომპანია, მაშინ უკრაინული კომპანიებიც არის, რომელიც და არ არის ინფრასტრუქტურა. უკრაინაში არის, ანუ ამერიკას რო შევადაროთ, ხო, ამასაც ყველაზე განვითარებული ფიქალის გაზის მომპოვება. ამერიკასთან შედარებით არის 1000-ჯერ ნაკლები, ხვია საბურღი დაანძგარი დაუშვათ. ანუ ამას შეიძლება ინვესტიციები შემოტანა, დამზადება და ამიტომ უცფად მე ვერ მოხდება. თუ კანონმდებლობა შეცვალეს, დერეგულირება მოახდინეს, მაშინ შეუძლიათ ფიქალის გაზის წარმოება დაიწყონ, თუმცა ჩემსაით მაშინ საჭიროს აღარ იქნება. აი ეს. ბატონო, კიდე აი უკან არის. ამ სიტუაციაში როცა ელიტების ცვლილება არ მოხდა და ამ სიტუაციაში როცა ელიტების ცვლილება არ მოხდა და რეალურად ხედავთ რომ
პესიმისტური არის სიტუაცია. Რამდენ ხარ შეიძლება გაკაჩოს უკრაინის ეკონომიკა, იმიტომ რომ ხედავთ, რომ რეალურად 3 თვე. ამ შემთხვევაში ნიშნავს ეს იმას, რომ პრინციპი თქვენს ნაცვლად ვერავინ იმუშავებს სხვა და თქვენ თვითონ და იყოთ საკუთარი ბედის ბატონ პატრონი არ იმუშავებს აქ, რა არის გამოსავალი. ეს არის და ცივილიზებული დასავლეთის აქტიურობა თუ კიდევ სხვა რამე, მაგალითად შეიარაღებული კონფლიქტი, რომელმაც შეიძლება შეცვალოს ძალთა ბალანსი. Არა, ან რევოლუცია უნდა ბოლომდე მივიდეს, ან კონფლიქტი. ცივილიზებული დასავლეთი ვერაფერს ვერ გააკეთებს, იმიტომ ეგ როგორაც ხა 45 მილიონი კაციანი ქვეყანაა, ხო? ხა როგორ წარმოგდგენით, ხა და უნდა გაკეთოს დასავლეთა, მოვიდეს და რა, დაიპყროს, ეს ერთი ვარიანტი დაიპყროს, ხო? ძალით ხო ვერ გააკეთებინებ. მაგდენი ფული რომ უკრაინის ეკონომიკა შეინარჩუნო, ხო? არა აქვს დასავლეთს ახლა. ანუ აქ ეგ რო იყოს რაღაც ქვეყანა, მოლდავეთზე რო იყოს ლაპარაკი, ხო? თეორიულად შეიძლება დაუშვათ, რომ აი ხალხი, აი ევროპა აიღებს და მოლდავეთს აიყვანს კმაყოფაზე. ხა ამას არ იზევს, მაგრამ თეორიულად შეიძლება, ანუ ციფრებში ჯდება. ანუ ევროპას აქვს საკმაო ფული იმისათვის, რომ მოლდავეთი კმაყოფაზე აიყვანოს. მაგრამ 15-ჯერ მოლდავეთზე 15-ჯერ უფრო დიდი უკრაინას კმაყოფაზე რო აიყვანოს, ამის საშუალება ევროპას არ აქვს. უბრალოდ არ აქვს. არ არის მაგდენი ფული არ არის, ხო? ანუ როგორც ეს პატარა ძაღლი რომ ეხლა თქვენ რომ ვიღაცამ ძაღლი გაჩუქოთ პატარა, ნუ იდეა შეხო ეხლა შეინახავთ, მაგრამ ეხლა თქვენ რომ გაჩუქოთ ორი დიდი დოგი, ორი კილო ხორცი უნდა დღეში, ხო ეხლა არ გავთ ამდენი ხელფასი და გაანერვებთ თავს, ხო? აი ეს არის სიტუაცია. ამიტომ ან უკრაინამ ან უკრაინა ნებით ჩაატარებს რეფორმებს, ან უნებლიეთ. ან სამხედრო ოკუპაციის ვარიანტი, ანუ იქ ესე იგი ერთი მხრივ მე სკეპტიკურად ვარ განწყობილი, იმიტომ რომ ვერ ვხედავ ვინ ჩაატარებს. მეორე მხრივ ძალიან ოპტიმისტურად ვარ განწყობილი, იმიტომ რომ ნუ ხა სხვა რაღაცა აქვს. ხო? სხვა რაღაცა აქვს, ხა არა აქვს ამდენი ფული. 9%-ის დეფიციტი, თან 9%-ზე მეუბნებიან რომ ეგო სავალუტო ფონდი თვლის რომ 9% გვაქვს დეფიციტიო, ზერბში ბევრად მეტი გვაქვსო, ხო? დამალულიო. ხო? თავსიგი ძალა არ არის ხოლმე, ხო, თქვენ იცით ადამიანს, რომელსაც 100 ლარი აქვს შემოსავალი, ყველა ანუ რაც მშობლები აძლევენ, რასაც გამოიმუშავებს და ყველაფერი 100 ლარი აქვს და 200 ლარსო ხარჯავდეს თვიურად. ხო არ არსებობს ეგეთი რაღაც, ხო? ანუ ადრე თუ გვიან პრობლემები შეექმნება, ხო? უკრაინის სამდგომარეობაშია. აი ეს ფული, რომელიც სავალუტო ფონდმა შეიძლება მისცეს და ევროკავშირი და რაღაცა. ეს ფული მას ეყოფა უბრალოდ რა აი რაღაც კოლაფსი, ანუ აი არჩევნებ და ეს სამი თვე რომ არაფერი არ მოხდეს, მეტი არაფერი. ხო, რაც ხო უკრაინა ხა უკრაინელებმა დათვალეს და ზოგი თვლის რომ საჭირო 135 მილიარდი. 135 მილიარდი არის როგორც დაახლოებით აი პროკურატურას რეგონა რომ ეს 500 მილიონი იღებს ეს ყველაფერი, ხო? მაგდენი ფული არ არსებობს უბრალოდ, ხო? არც უკრაინისთვის 135 მილიარდი და არც აგრარული უნივერსიტეტისთვის 500 მილიონი. კიდე აი იქ იყო ბატონი წაცეს კონდა. მე მაინტერესებს თქვენი აზრი, რამდენად აი სიტუაცია პოლიტიკურიც და სხვა ევროპის მიდგომა ნაბუკოს და სხვა პროექტებზე როგორ შეიძლება იმოქმედოს? არა, მხოლოდ პოზიტიურად. მხოლოდ პოზიტიურად, იმიტომ რომ ცხადი ეხლა ანუ რაც ადრე იყო რაღაც ისეთი სპეკულაციისაგან არა უკრაინა, აი ეხლა რუსეთი, ეხლა ხო სხვა რუსეთია და ცივილიზებული რაღაცა, ეხლა უკვე კითხვა არ არის. ამიტომ ნაბუკოს და ყველანაირი ალტერნატივა ნაბუკოსი, მათ შორის ალჟირიდან მეტი ნავთობი, იგივე ირანული ირანის მეტი ნავთობი და გაზის ალჟირიდან, ყველაფერი ეს გააქტიურდება ძალიან, იმიტომ რომ გასაგებია რომ ანუ რუსეთის საკითხი უკვე არის როგორ არის გარკვეულია. თუ საქართველოს შემთხვევაში რაღაც ესეთი იყო, რომ აი საქართველოში რა მოხდა 2008 წელს გაუგებარია, მიშა რაღაცა ფიცხია, ქართველები ვერ არიან დალაგებულები, აი ამათ რო არ ესროლათ მაშინ ისინი სხვა ისონ რაღაცა. უკრაინა არის ესეთი სუფთა ექსპერიმენტი. ანუ ამათ პრინციპულად არ გაისროლეს არც ერთხელ, მაინც დაიპყრეს, ხო? შეიძლება ვიბრძოლოთ, რომ ტრაქში დავჭერეთ, ხო ეს ხრულიობი, ხო? ბოლო რაღაც ხეერია. ხო ხეერია, რაღაცა, აი რაღაც ტყვია გავისრულეთ ერთი მაინც და იქ საერთოდ ტყვია ერთი არ გავისრულეთ. ხო და მაინც იგივე შედეგით დამთავრდა.
და სწრაფად. ხო? ამიტომ ახლა ილუზია რომ აი რუსეთი მაინც ახლა აი ახლა არა პუტინი ახლა ხო რაღაც ეგეთი ილუზია უკვე აღარ არის მე დაწმებული ვარ. ეს გამოიწვევს ალბათ და მნიშვნელოვან საზოგადოებრივ აზრიცვლილებასაც, არა მარტო ელიტების, არამედ საერთოდ general public-ასაც ხვია და იგივე დაწმებულია რომ ნატოს ხო მაგალითად ახლა თურქეთი ხო რომელიც იყო ძალიან დიდი მეგობარი რუსეთის და დიდი ვაჭრობა ჰქონდა ტურიზმი და რაღაც ახლა მე არ მგონია რომ თურქეთი დღეს ისე უყურებდეს რუსეთს როგორც უყურებდა ერთთვის წინ მე ქვია ჩვენ ჰქონდა კონფერენცია ანუ როცა ეს თავრობა მთხოვა რომ იქნება რაღაც დაგვეხმაროთო მე გადავწყვიტე რომ ახლა მარტოდ ჩასულიყავი ხო ახლა ვიღაც ჩამოვიდა ბენდუქიზე გავუგებარი ვინარი რა არის და ახლა ეს ვიღაც უნდა წავიყვანო კიდე რომ სწორი სიტყვები უთხან და ჩავატარეთ კონფერენცია სადაც ჩამოვიდა სლოვაკეთი ანუ რაღაც ხალხი ვისაც ზეფრომი ჩატარებული აქვს ანუ მინისტრები ფინანსების ან ეკონომიკის ან პრემიერები ან ვიცეპრემიერები ჩამოვიდნენ სლოვაკეთიდან პოლონეთიდან აქვია ლატვიიდან ლიტვიდან ბულგარეთიდან ну მე ვიყავი და მათ შორის მე სპეციალურად ვთხოვე ჩემი ნაცნობია იყო შვედეთის აი ხო რაც თავრობა არის მოდერატების მან მემარჯვენეების თავრობა იმ პარტიის გენერალური მდივანი იყო და შრომის მინისტრი იყო შვედეთის და იმიტომ რომ შვედი როცა უხსნეს რეფორმები ჩაატარეო ხო ყველას გონია რომ შვედეთში არის სოციალიზმი და ეს კაცი არის არაბთან სოციალისტი არ არის და ნუ სწორად უხსნის ყველაფერს ესე რომ მაგათ პარტია ზოგადად შეხედულები ძალიან სწორია და ვეკითხები რომ რას ფიქრობ მეთქი სვენ ახლა ნატოში შეხვალთ მეთქი იმიტომ რომ მან დიდი დისკუსია ყოველწლად შევიდეთ თუ არა ნატოში და შარშანწინ მაგალითად გენერალური შტაბის უფროსი მოხსნეს იმიტომ რომ იძახთ ნატოში უნდა შევიდეთო და თქვენ სხვა ეს მილიტარისტია ვიღაცაო და გავშვეს სამსახურიდან და ამან ითხრა რომ აიო შე რო ორი კვირის წინ შეგითხავებო ჩემთვისო გეტყოდიო რა ნატო არა ფეხები ყვატიო და ეხლაო ასე ვეღარ გეტყვიო ეხლაო პარლამენტშიო სადღაც მესამე უკვე მხარს უჭერსო ნატოში შესვლასო და თუ ფინეთს მას თქვაო რომ უნდა ნატოშიო რომ ფინეთი და შვედეთი ფაქტობრივად უნია ეთი ანუ ერთი ანუ შვედები ცხოვრობენ ფინეთში ფინელები შვედეთში და ნუ ბევრ რაღაც აქვს საერთო და ფინელები თუ მაშინო შეიძლება ჩვენ უკვე უმრავლესობა ავიღოთო ნატოში შესვლის მომხრეებისო და ეგეთ სამი დღის წინ ფინეთის პრემიერ-მინისტრმა განაცხადა რომ ჩვენ და ახლებურად შევხედოთ ნატოს და ალბათ საჭიროა მაგაზე ფიქრი და რა ფინელები არის ხალხი ვისაც არ ავიწყდებათ არასოდეს საბჭოთა კავშირში ფინეთის ომი და ახსოვთ რომ მათი ტერიტორიის სამხრეთ უზარმაზარი ნაწილი იყო ოკუპირებული რუსეთის მიერ ანუ ფინეთი საქართველო იაპონია არიან ქვეყნები რომელსაც ტერიტორიები წაართვა რუსეთმა ეს და ფინეთის ანუ მაგალითად თავრობაში ვიყავი ფინეთის დელეგაციები ევროპარლამენტში ან საპარლამენტო ასამბლეაში როგორ არის ხო საერთოდ მოწყობილი რომ რაღაც პარტია მაგალითად ინგლისის რაღაც პარტია უჭერს მხარს რუსეთს და რაღაც პარტია წინააღმდეგია და ფინეთში ფინეთის ესტონეთის მაგრამ ფინეთში ტრადიციული იყო რომ ფინეთის არც ერთი პარტია, არც მემარჯვენეები, არც ცენტრისტები, არც მემარცხენეები, არც წვანეები, არც წითლები, არც კოპლებიანები არასოდეს არ უჭერდნენ მხარს რუსეთს, არასოდეს, იმიტომ რომ ეს კარგად ახსოვთ, ახსოვთ რომ ფაქტიურად ამის შემდეგ, ანუ ომის შემდეგ ურხო კალევა კეკონენმა ეს ფინლანდიზაცია დაუშვა, ანუ ფაქტიურად რუსეთი მართავდა ნაწილობრივ ფინეთს ხო რაღაცა მაგალითად შეიძლება რუსეთის ანუ საბჭოთა კავშირის ხელისუფლება შეიძლება დაერეკა და ეთქვა თუ რაღაც გაზეთი არ მოწონთ და იმისით იმ გაზეთს ხურავდნენ ეს ასე აქამდე მიდიოდა და ამიტომ ეს ანუ ესეთი რაღაც არის ორი წლის კი ერთი წლის ვერ იფიქრებდა რომ ფინეთი და შვედეთი შევლენ ნატოში დღეს ხდება რეალობა ხო ანუ კონფიგურაცია გლობალური ძალიან იცვლება და ეს პროექტებიც, ანუ ყველანაირი პროექტი, რომელიც რუსეთზე დამოკიდებულებას ამცირებს, ეხლა იქნება პირველ რიგში განხილული ცხადია. როგორ უნდა დააღწიოს უკრაინამ არსებული კრიზისიდან გამოსავალს თავი?
და მეორე შეკითხვა, როგორ მოახდენს უკრაინის მოვლენები საქართველოს არსებულ პირობებზე გავლენას, იმიტომ რომ ხშირად მეორდება, რომ მოსალოდნელია საქართველოსიც განმეორდეს უკრაინის მოვლენები. ხო, ეხლა რაც შეეხება როგორ უნდა დააღწიოს, მე გითხარით, რომ ან თვითონ დააღწევს, ან ცხოვრება აიძულებს, რომ დააღწიოს, ხო? ეხლა ჩემი საით საბოლოო ჯამში, ანუ უკრაინამ უნდა აირჩიოს ხელისუფლება, რომელიც მზად არის რეალურად იყოს ხელისუფლება, ანუ აიღოს თავის თავზე მძიმე გადაწყვეტილებები და გაატაროს. დღეს ეს ხელისუფლება არ არის. მე აი უკრაინელებს ვუხდი ესე, რომ აი თქვენ თუ გიდათ რეფორმები და თუ გიდათ ამოაღწიოთ თავი, საჭიროა რომ სამი ადამიანი მაინც ყავდეთ. ერთი ადამიანი, ვინც არის ლიდერი და პოლიტიკურ სტაბილურობას უზრუნველყოფს, მეორე ადამიანი, ვინც ებრძვის კორუფციას და მესამე ადამიანი, ვინც ფიქრობს ეკონომიკაზე. საქართველოს ეს ასე კი არ იყო, საქართველოს კიდევ უფრო მეტი იყო ეს ადამიანები, ხო? ანუ მარა სამი მაინც უნდა ყავდეს მეტი ეუბნები. კიო, ой, რა კარგია ხო სამი ადამიანი. ხა ვეკითხები და ეხლა რამდენი ყავთ? სამი ყავთ? აა, სამი არ ყავთ. ორი ყავთ? არ ყავთ. აი, ერთი თუ ყავთ. მეუბნებიან, ერთი არ ყავს. ეხლა თუ თანავას მეუბნება ხალხი, ვისაც პრეზიდენტობას აპირებს. ანუ არ ყავს არავინ. ხო? ამიტომ ზოგი ამას ყავს ერთი ადამიანი, რომელსაც შეუძლია პოლიტიკური ლიდერი იყოს, მაგრამ არც რეფორმებს შეატარებს და არც კორუფციას ებრძვის. ეს არის ტიმოშენკო. ხო? ანუ ასეთ კითხვაზე, რომელიც ახლა რუსულად უფრო ის ეს ღერს, უფრო კულტურულად ღერს, ვის აქვს ყვერები თქვენთან? პასუხი არის, ანუ ყველა ავტორი არის, რომ იულია ტიმოშენკოს აქვს ყვერები, დანიშნავს არა აქვს. ეგეთ, ანუ ეს როგორ იცით, რომ აი ანუ ვარიანტი არ არის, სხვა პასუხი მოგცენ. ვინც ახლა სტუდენტები იქნებიან თუ ბიზნესმენები იქნებიან თუ პოლიტიკოსები, ამ პასუხს გაძლევენ ასე, ავტომატურად. ხა და ო და ამას პატარა აქვს რაღაცა, ნუ ეს კაცებს უკვე. ერთი ხალია მარტო, ხო? აა ეს რაც შეხება, ვთქვათ, ანუ ამიტომ უნდა აირჩიო რაღაც, როგორ შეიძლება ქვეყანაო, სადაც როდესაც ეს ხარ არის რაღაც შვეიცარიაში მაგალითად, ვინ არის პრეზიდენტი და მინისტრები, არავინ არის გაშულმარიც, რა ვიკითხო, ვინ არის თქვენი პრეზიდენტი, რა ვიცი, ვინ არის ჩემი რაში მაინტერესებს, ხო? ეს შვეიცარია. ხა ჩვენ არ ქვეყანაში და უკრაინაში როგორ შეიძლება ეს არ იყოს აქტუალური? აი როცა ამას მიაღწევენ, ხო? ანუ ოღონ პრობლემა არის, სანამ ამას მიაღწევენ, შეიძლება უკრაინა დღევანდელი ფორმით აღარ არსებობდეს. ხო არსა დარწერია, რომ უკრაინა უნდა იყოს ყოველთვის, ხო? აა შუმერები ხო აღარ არიან, აღარ არიან. ხეთები ხო აღარ არიან, აღარ არიან. ანუ ის ხალხი დარჩა ახლა. შეიძლება ჩვენც ნაწილობრივ ხეთები ვართ, მაგრამ ნუ სახელმწიფო ხეთური ხო აღარ არის, აღარ არის. აგერ მონღოლეთი იყო, მონღოლები ვენასთან იყვნენ. ხო? მონღოლეთ ფინეთის საზღვარი გადიოდა მოსკოვზე დაახლოებით. ხო, აღარ არიან. ხო, უკრაინელები შეიძლება აღარ არსებობდნენ. ანუ პატარა ქვეყანა იყოს ამხელა რაღაც 10 მილიონი კაციანი, ან 20 მილიონი კაციანი. ხო, მაგრამ რაღაც ხო მოხდება, ანუ ხო არის ასე რომ ვერ დარჩა, ცხადი არის შემდეგ, რომ ესე ვერ დარჩება. ვერნაირად. ო, ბელორუსიამ დაიწყო მოლაპარაკება ნატოსთან. ეს არის ბომბა. იმიტომ რომ ეს არის აბსოლუტური ბომბა, იმიტომ რომ ეს აი ეს ამას ეხა ერთი კვირის ეგრო რაღაც ეთქვა, თქვენ ვერ არის კარგად ეს ამბავი, იმიტომ და ხო? იმიტომ რომ ის კაცი გიჟი კი არ არის, კაცო, ის კაცი არის დიქტატორი, მაგრამ გიჟი არ არის ხო? ხო, ახლა ხვდება რომ ახლა ის დაიპყრეს, იქ ბელორუსიაში ბელორუსულად საერთოდ არ ანალაპარაკობს, ეს არც ისე თუ არა. ბელორუსული ენა არის ხელოვნურად აღდგენილი ენა. ხელოვნურად აღდგენილი ენა, რომელზეც ბელორუსების უმრავლესობა, აი, ბელორუსულ ენაზე ლაპარაკობენ ბელორუსი მწერლები ძირითადად, პოეტები და ფილოლოგები. სხვა ბელორუსული ენა არავინ არ იცის. ხო? ამიტომ ბელორუსიის ეს არის უზარმაზარი პრობლემა. და ეს, ანუ აი ეს არის ძალიან ნათელი მაგალითი. ამიტომ ჩვენ არ ვიცი ხო კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მე აი მე აი ნატო შტაბინაში უნდა კარავი დაიდგა საქართველოს დროში და იქ უნდა ცხოვრობდეს საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი. მე ესე წარმომიდგენია. Ну, შეიძლება კაი სასურველი ცხოვრობდეს ჯანდაბას, მაგრამ კარავი მაინც უნდა იდგას დროში, რომ არ დაავიწყდეთ. და საქართველოში რა შეიძლება მოხდეს ხა? აა რუსეთი ცხადია, ეხლა რუსეთი შეიძლება ცხადია, ეხლა წავიდეს რაღაც ახალ ტალღაზე, ეხლა არის ძალიან ტურბულენტური სიტუაცია, მაგალითად შეიძლება მიიერთოს აფხაზეთი და ოსეთი, ხო? მე ეს არ გამიკვირდება. არა, მაგრამ არც შემიძლია თქვა რომ ესე მოხდება, იმიტომ რომ აი აბსოლუტურად გაუგებარია რანაბიჯების გადაღმა იქნება პუტინისთვის ეხლა მნიშვნელოვანი, მაგრამ შეიძლება შიდა პოლიტიკური გაზრდელებისათვის.
ოსენის მიერთება ახლა არაფერი არ არის, ახლა 18000 კაცია და ფაქტობრივად სამხედრო ნაწილია დიდი რუსული, ხო? ახლა ნუ იქნება რაღაც გარნიზონი იქნება რუსული. ვის სად არ არის მომგებიან ობამას ვაზრესით, ობამას დააფსაზებდნენ. ანუ ესე თulis, ხო? ანუ აჯობა ყველას და ანუ რატო იმიტომ ხა სანქციები თუ მიერთა ოსეთი სანქციები მეტი არ იქნება მაინც, ხო? ანუ არც სანქციები არ მოემატება, ახლა არც ფინანსური პრობლემები არ მოემატება, ფინანსური პრობლემები შეუმცირდება, მიდაგეთ იმიტომ ახლა ოსეთში დახარჯა რუსეთმა ვოლორის განმავლობაში 1 მილიარდი დოლარი, მილიარდ 200 მილიონი დოლარი. მილიარდ 200 მილიონი დოლარი რომ დახარჯულიყო 18000 ადამიანზე, იქ უნდა იყოს ახლა მონაკო. ან ლიხტენშტეინი, ხო? არ არის, ხო და ნუ ახლა ნაკლებ და რუსეთის ნაწილი იქნება, ახლა ეს ილუზია რომ რაღაც პრეზიდენტი ვიღაცა და მინისტრები ყველა რუსეთიდან ჩამოყალი აღარ ექნება და ნუ უფრო შეიძლება გამომარტივდეს კიდე სამხრივ ცხოვრება. ამიტომ რას გაგეთებს გავგებარია. მაგრამ ჩვენ რომ უნდა, ჩვენ რომ უნდა, ჩვენ ახლა არ გვაქვს უფლება რომ ჩვენზე დაივიწყოს, ხქვია, საერთაშორისო თანამეგობრობა. ჩვენ უნდა ვიყოთ სულ ეკრანზე. ჩვენ უნდა ვიყოთ სულ ეკრანზე, ტელევიზორის სულ ეკრანზე, მათი მენტალურ ეკრანზე. ასე რომ აი საქართველო, აი საქართველო, აი საქართველოს საფრთხელის, აი საქართველო, აი საქართველო მაგალითი იყო. აი საქართველოს შე რომ მაშინ თქვენ ეს იდიოტკა რო არ გამოგეზანა ტალევინი, ხქვია, რომელმაც დაწერა რომ ეს გაუგებარია რა მოხდა და საქართველოსაც ბრალი უდებს ამ ომში, ახლა რა ბრალი უდებს ამ ომში, ხო თქვენ ჯერ იმე იგივე რომ ჩემ სახლში ვიღაცას ვეჩხუბო და ჩათვალო რომ აი ეს აგრესორია, აგრესორია, აი ელისაშვილი აგრესორია, იმიტომ რომ თავის სახლში შევარდნილ ქურც ჩაარტყა თავში ხელი, ხო? და ეს რაღაც მოხდა. და უკრაინული მოვლენები იმხრივ ხა რაღაცა მეიდანი გაჩნდეს, მაგის ამჯერამე. ჩვენ მგონი ძალიან მაყოფილებია ზოგადად რა ხდება ქვეყანაში და ასე ვთქვათ იმედები გვაქვს რომ ყველაფერი კარგად იქნება რაღაც და ვიღაცა დიდი ბიზია მერე მოვა და დაგვაპურებს. ბატონო კახა, თქვენი აზრი მაინტერესებს, აი დღევანდელ დღეს უკრაინაში შექმნილ ვითარებაში რამდენად ადანაშაულებთ ყოფილ პრეზიდენტ იუშენკოს და რამდენად მიგაჩნიათ რომ თქვა არ გამოიჩინა პრინციპულობა ან სიმპიცე რომ ეს რეფორმები გაეტარებინა. ხო, მე მგინდა გითხრათ რომ იუშენკოს დიდი წილი უწევს იმაში რომ აბსოლუტურად დუნიათი იყო. აი აბსოლუტურად არაფერს გააკეთა. მე გეთ ისტორიას მოგიყვებით, რომელიც თქმის არავინ არ იცის. როცა იუშენკო აირჩიეს, მე და ამერიკა პრეზიდენტმა და მითხრა რომ აი ხო იუშენკოს უნდა რომ ჩაატაროს რეფორმებიო და საცრაფოთო კიდე რამდენი ანუ ოქრუაშვილი ლომაია და თქვენო წადითო უკრაინაში გელოდებათო იუშენკო და ნუ ახლა იუშენკოს ვიცნობდი იქამდე როცა ნაციონალური ბანკის პრეზიდენტი იყო შეხვედრივა რაღაც სხვა სხვა ადგილებში და რაღაც თაც ახლა ისეთი შეიძლება არ დამჩორო ახლა ეს კაც ახლა ნუ აი და ხო და ოქრუაშვილი წავიდა მაშინ თავდაცვის მინისტრი იყო და როგორც ზომ სამხედრო ცნობათა და წავიდა ეგრევე და მე დაურეკე ჩვენელს და უთხარი რომ გემეთქი, უნდა ჩამოვიდე მეთქი, ხა იუშენკოსთან მივიდე, რჩევებს ხა ხა პრეზიდენტია, ხა ჩემთან ჩაიწერს თუ რას იზავს, ხო ხა? ჩაიწერს და დაიწერს ხო და ოხო ხო და ეს ყვარიზავს, არა? დაველაპარაკები და ან ეს ჰაერ შეავრთლება, ან უნდა თქვას რომ აი ხა შენ მიდი ამას ელაპარაკე, ანუ ფოლოუაპი ხომ ჭირდება ამას, ხო და ხა და სად იქნება შეხვედრა მეთქი, ვინ იქნება დაესწრება მეთქი, რამდენი ხნია იქნება მითხარდი მეთქი და ჩამოვალ მეთქი გლები და ლომაიას უთხარი რომ აი ესე გადავწყვეტ მეთქი, მოდი ერთად წავიდეთ მეთქი, როცა გაირკვევა მეთქი ეს საკითხები. ჩვენი ელჩი ეკავს საღამოთი და მეუბნება რომ ვერ გავარკვი ჯერ ვერაფერიო. უთხარი არავშავს მეთქი, მოდი თვალ მეთქი. დაურეკე დილით მეუბნება ვერ გავარკვიო. მე ამერიკა საღამოთი კიდე ვერ გავარკვიო. მე კიდე დაურეკე დილით ვერ გავარკვიო. და ამერიკა საღამოთი ვერ გავარკვიო. ესე გზადებოდა ერთი კვირა. ოქროშული ჩამოვიდა, არავის არ შეხვედრია, სასტუმროში იყო. და მე მითხარი ჩვენ სელჩს რომ რამე თუ მოხდა მეთქი, დამირეკეთ მეთქი და ეგრევე ჩამოვალ მეთქი და ამ აუცილებლად დაგირეკავო. წელწადნახევარი არ დაურეკე, მე სხვა საქმეზე დამირეკა. ხო და ახლა ნუ გადავწყვეტ შეიძლება რაღაც ჩვენ ვერ გავაკეთეთ, სწორად არ ვიცი ან რაღაც ქართველებში დალინდან და მე ერთი კვირაო გავატარე სასტუმროში და წამოვიდი უკანო. კაცშვილი არ დაბლაბარებდი, ანუ ხო, ანუ აი ესე იყო. ხო, შეიძლება ხა მინისტრ მოდგმე მივიდა, მაგრამ ხა ეს ხო, ეს რაშუაშია, ხო, ანუ
და ანუ ესე გა როგორც ქართველები იყვნენ ცულში გაუშვა ეს თქვა ეს პოლიტიკური ნება რომ აი რევოლუცია იყო და კაცი აირჩიეს და ხალხი ელოდება რაღაცა და ესე არაფერი აი განსხვავება რა არის ხო ბოდიში ასე ვთქვა ცულში გასვებასა და კულში გასვებას შორის რომ კულში გასვების დროს ხმაინც ხმა წარმოიქმნება ეგეთ აი ცულში გაუშვა და ჩემი საით ეს დანაშაული ანუ არაფრის კეთებაც დანაშაულია ხო არაფრის კეთებაც დანაშაულია ცუდი რაღაც ანუ ხო და ნუ ასევე მისი ძმა ჩართული იყო ასე ეს ნათესავის პრობლემა არსებობს ზოგადად ჩვენ არ უნდა დავინდოთ არც ერთი პოლიტიკოსის ნათესავი რომელიც უცბად იწყებს რაღაც საქმეების დალაგებას და მისი ძმა იყო ჩართული რაღაცა ეს და ძალიან ცუდი სახელი დატოვა ამიტომ იუშენკომ უკრაინაში დღეს არ ყავს ხარდაჭერები არ აქვს არავითარი პოლიტიკური ის არ აქვს ეხლა ძალიან სწორად იქცება და ეს ძალიან მნიშვნელოვანი რომ განსხვავებით საქართველოსი რომ სამი ყოფილი პრეზიდენტი უკრაინის ეხლა გამოდის და ერთად გამოდიან მათ შორის ტელევიზიაში ერთად მიდიან და იძახიან რომ აი რუსეთი ოკუპანტია და უნდა ვებრძოლოთ და კრავჩუკმა ვინც პირველი პრეზიდენტი იყო იმისა თქვა რომ მე ტოპი მიდევს რომ სასტუმალთან და მზათვარო რომ 80 წელს გასვენ რომ მზათვარო ავიღო ტოპი ხელში და გავიდო ვესრულო რუსებს მაგრამ ძალიან ნეგატიურად ითამაშა იუშენკო. ან ფაქტობრივად მოატყუა ხალხი. რევოლუცია ჩაატარა და არაფერი არ გააკეთა. კორუფციასაც ვერ მოუარა, ხო? კიდე ბატონო, ხომ მე მაინტერესებს, როგორც ხშირად პოლიტიკოსები ამბობენ ხოლმე, ძალიან დააგვიანა დასავლეთის რეაქციამ. აი რა შეიძლებოდა გაეკეთებინა დასავლეთს, რომ აი ეს პროცესები არ განვითარებულიყო უკრაინაში და უშოთ სანამ ეს მოხდებოდა რა. ალბათ. გეტყვით, ტალიევინი არ უნდა გამოეძან საქართველოსში. აი ეგ იყო შეცდომა, იმიტომ რომ სწრაფად ეხლა გითხარით რომ მაგათ უნდათ მაგათ შეძებათ ესე სანქციები, რომლებიც მათ ეკონომიკებს არ დაანგრევს. ესე სანქციებს ვერ განახორციელებენ ეხლა. ეს გამორიცხული ან ნელ-ნელა შეიძლება მარტო და ტალიევინის ანუ დასავლეთში რომ მიმხვდარიყო რომ საქართველოს რაც მოხდა ეს არის გამონაკლისი და არ არის დაკავშირებული რაღაც სიფიცხესთან ჩვენ ეროვნულ სიფიცხესთან ან იმასთან რომ რაღაც სააკაშვილმა ლილიპუტინი დაუძახა პუტინს ან იმაში რომ ჩვენ რაღაც ოქროაშვილმა თქვა რომ იქ ღვინო კი არა ფეკალიები არის ამასთან არ არის დაკავშირებული ეს რომ მაშინ დასავლეთს გაეგო და მერე ეხლა როგორი ხო დასავლეთის მონაწილეობით ხელი იყო მოწერილი სარკოზის ამ ხელშეკრულებაზე, ხო? რომ რუსეთმა უნდა გაიყვანოს ჯარები თავდაპირველი დისლოკაციის ადგილებში. რაც რუსეთმა არ გააკეთა და შერჩა ხახვივით, ხო? ამის მაგალითად ჩვენ ვიღეთ ჟენევის ფორმატი, სადაც უბრალოდ ესეთი შეხვედრა ხდება, აფხაზებს რუსებს ძალიან უხარიათ, იმიტომ რომ სხვანაირად ჟენევაში ვერ ჩავლენ ის რამდენიმე ადამიანი და ეგ არის და ეგ, ხო? უკვე რამდენი წელი, 2 წელი და ხევარი მოგო, 3 წელი და ხევარი, აი ჟენევის ფორმატი. Всё. Ну, ყავთ, მაგრამ ეს ხო როგორ არის ხა, არსებობს დიდი პროპაგანდა რუსეთის მხრიდან, ხო? სადაც ჩვენზე მათ შორის არის ასეთი რაღაც ცუდი ამბების მოყოლა, იქ მოსყიდვა, ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეაში მაგალითად საქართველოს ყოველთვის ცდილობდა აქტიური პოზიცია დაეჭირა და ბევრი მხარდაჭერა ყავს, მაგრამ რუსეთი იქ კონკრეტულად დაკავებული არის კორუმპირებით ამ საპარლამენტო ასამბლეის აპარატის და კომიტეტების ხელმძღვანელების. კორუმპირებით არის დაკავებული. და ხო, კორუმპირება გამოიხედება სხვადასხვა რაღაცაში, მაგალითად, თუ არის შედარებით არა თა იქეთ გადაგზავნებული მამაკაცი რამდენიმე კომიტეტის თავმჯდომარე 100% ყავს რუსი მდივანი, რომელიც პირდაპირ ჩამშემოუგზავნეს. და რაღაც მათთან დაკავშირებულ ფირმებს ბიზნესი უადგურდება რუსეთში და ასე შემდეგ ახლა. ეს ყველაფერი ხდება. რუსეთი ხარჯავს უამრავ ფულს, მაგალითად რუსეთს ყავს დაქირავებული კისინჯერი. კისინჯერი, ანუ კისინჯერს აქვს კომპანია, ქვია ანუ კომპანია და მე ერთობლივად ორი კომპანია და არის კისინჯერ ასოციეიტის და ასოციეიტს და არის კისინჯერ მაკლარტი ასოციეიტს. კისინჯერ მაკლარტი ასეთ უფრო დიდია და კისინჯერ მაკლარტი და კისინჯერ ასოციეიტს დაქირავებული არის გაზპრომი არის მათი ყველაზე დიდი კლიენტი. გაზპრომი უხდის წელიწადში რამდენიმე მილიონ დოლარს.
იქ მუშაობს ხალხი, ანუ კისინჯერის მუშაობს, იქ მუშაობს მაგალითად ვინც იყო National Security Council-ში, Russian Desk, რა ქვია მაგას ქართულად, ანუ რუსეთის დეპარტამენტის უფროსის უშიშროების საბჭოში ამერიკაში, ეხლა არის ამ კომპანიის თანამშრომელი, ხო? და კიდე ბევრი სხვაც და ну, ისინი, ასე ვთქვათ, ეხმარებიან, რომ სწორი ინტერპრეტაცია იყოს რუსეთისა, ანუ რაღაც. რუსეთი კი არ არის დემოკრატია, მაგრამ ისეთ საში არ არის და რაღაც. ანუ აი ეს ყველაფერი. ანუ ეს სერიოზული, ამას სერიოზული ისიხარჯება ძალები, ენერგია, რომ რუსეთის სახე გაწეცდეს, ხო? რუსეთმა, რუსეთი ხარჯავს 150 მილიონ დოლარს მაგალითად მარტო იმაზე, რომ წლიურად რომ არის რუსული არხი ეგეთი, Russia Today. რომელიც ინგლისურ ენაზე მუშაობს, სადაც მუშაობს ჩვენ და სამარცხვინოთ, ჩვენი წინისწინა პრეზიდენტის შვილიშვილი, ხო? ეს ჩემს აი ცინიზმის უმაღლესი დონეა, ანუ იმიტომ რომ ხა შეიძლება და სხვა არხზე მუშაობ ბოლო-ბოლო, ხო? და არა, ევრონიუსი ეგრე არ არის. ევრონიუსი არის სააქციო საზოგადოება, სადაც ბევრ ქვეყანას აქვს წილი და ევრონიუსს არავინ არ უყურებს კიდე. ევრონიუსს საქართველოში უყურებდნენ ალბათ მარტო. მაგრამ ეს Russia Today აქტიურად, ანუ Russia Today-ის ძალიან აგრესიული კამპანიას აწარმოებს, ყავს უცხოელი თანამშრომლები, ინგლისელები და ამერიკელები ძირითადად, ამერიკაში მათ შორის და აი ეს პროპაგანდა სულ და ბევრი სხვა რაღაც, ანუ ეს ნაწილია. და გარდა ამისა ეს შეიძლება манипуლირება რაღაც აი ამ ღირებულებებით, რომელიც თავის დროზე რუსეთში მართლა იყო ევროპული, იგივე კიდე დოსტოევსკი, იგივე თუ ჩეხოვი, თუ რა ქვია ტოლსტოი, თუ ვინც გინდა და აი ამ ყველაფერი ერთდროულად ამ ტვინის მოწამვლა, ეს რაღაც ნოსტალგია საერთოდ რაღაცა, პლუს სავაჭრო კავშირები და ყველაფერი საბოლოო ჯამში ამ რუსეთს მისცეს ეს საშუალება, ხო? და ჩვენ ამის ამდენის რაღაც საერთები საშუალება არ გვაქვს, ხო? ჩვენ ესეთი დიდი კავშირები ეკონომიკური ვერ გვექნება, ხო? მას რა ქვია, ევროპასთან უბრალოდ ვერ გვექნება, პატარა ქვეყანა ვართ, ხო? ჩვენ ვართ რუსეთის, ჩვენი ეკონომიკა, ქართული ეკონომიკა არის რუსეთის ეკონომიკის 1% ზუსტად. ხო, შეიძლება 1.2%, როგორ დათვლი, ხო? ანუ ჩვენ ვართ 100-ჯერ პატარა რუსეთზე ეკონომიკურად. შესაბამისად, ინტერესიც 100-ჯერ პატარა. რაც არა ჩვენ კარგი ვიყოთ, წესი ადვიქცეული რაღაცა, ხო? ნუ პატარა ქვეყანა ვართ, ახლა ნუ რაღაცად ვართ თან ახლა რაღაც. მოლდავეთი კიდევ უფრო პატარაა, მაგრამ მოლდავეთი ხმელის ევროპაში ჩვენ ვართ, სადღაც გავუგება რა დღილას, ხო? როგორც ერთმა ამერიკელმა მითხრა, I'm going to your part of the world, to Albania. ხო, ეგონა საქართველოს და ალბანია ვართ ასე კარის მეზობლები, ხო? და ეს, ამიტომ 2008 წელს რომ დასავლეთს ჰქონდა სწორი რეაქცია და მაგალითად იგივე თქვა, ჩვენ გვექნება სანქციები, აი ეს რბილი სანქციები. თუ თქვენ არ შეასრულეთ სარკოზის აი ეს ხელშეკრულება, ხო? მაშინ რა დღეს მოხდა უკრაინაში არ მოხდებოდა, რა დღეს მოხდა ყირიმში არ მოხდებოდა. მე მაშინ ვარ 100% დარწმუნებული. მოგესალმებით, ბატონ გახა. იეხ. თქვენ ასე ვთქვათ, მიგიწვიეს ეკონომიური რეფორმების, ასე ვთქვათ, ჩევების მისაცემად, ხო? დღეს ყირიმის ფონზე არ ამგონია ვთქვათ ეკონომიკის მიხედვა იყოს პირველ რიგში, რას ამბობენ ისინი ყირიმთან დაკავშირებით, აპირებენ თუ არა სამხედრო პასუხი გასცენ რუსეთის ინტერვენციას და დღას თუ არა ეს დღის ეს რიგში. მეორე, როგორც ჩანს, უკრაინის საკითხი ასოცირების გადაწყვეტილია და ჩვენი საკითხიცაც, როგორც თქვენ ბზანეთ, რომ აი მატარებელს ჩვენც უნდა შევახდეთ მაგათ ჩრილში. ჩვენ ეს პრობლემა აცლეულებია გვიდგას და უკრაინას დაუდგა ეხლა ყირიმთან დაკავშირებით. რას ფიქრობენ ევროპელები ამასთან დაკავშირებით და თქვენ როგორ ფიქრობთ? ჩვენი როლი როგორ იქნება? როდესაც ქართულ პოლიტიკოსებს ამაზე ელაპარაკები, პირდაპირ ყოველთვის გაორბიან ამაზე პასუხისგაცემას. აფხაზეთის და ოსეთის როლი როგორ იქნება ევროპასთან ჩვენი ინტეგრაცია ამ ორი რეგიონის გათვალისწინებით? რას ფიქრობენ? და თქვათ უკრაინასთან იგივე ყირიმთან დაკავშირებით, თუმცა იქ ჯერ პროცესები არ დამთავრებულა, ვინც ის კიდე რამე წერება. ეს ახლა გონდეთ 1 საათ ნუ მალაპარაკებთ თქვენ, ძალიან ბევრი კითხვა. მე მინდა გითხრათ, რომ მიუხედავად იმისა, რომ უკრაინაში პრობლემა იმაში ყერა, რომ ეხლა ყირიმის გამო თავი არ აქვს, რომ ეკონომიკას მიხედონ. თავი არ აქვს ყირიმის გარეშე და ყირიმიანადაც და გინდა ასე და გინდა ის, ეს ერთი. მეორე, რომ მათი რეფორმები არის გარდაუვალი. ან რეფორმებს ჩაატარებენ, ან რეფორმები მოხდება თავისით, ხო? ან შენ შენინებით შეამცირებ შენს ხარჯებს,
ანუ უბრალოდ აღარ გექნება ფული და შეამცირებს შეხარჯებს, იმიტომ რომ ფული არ გავს, ხო ახლა? რა, ანუ შედეგი იქნება ერთი ეგი, უბრალოდ იქნება უბრალოდ ცუდი შედეგი. მინდა გითხრათ, რომ ზოგადად განწყობა რომელიც არის, ხო, უკრაინაში. თქვენ ახლა თქვენთან ქვიან აფხაზეთიდან ხარ და თქვენთვის ახლა ეს არის, რომ აი როგორც აი ქართველები განიცდიან აფხაზეთის დაკარგვას, ან განიცდიან 93 წელს, ხო? არა, ესე არ არის. ეს არ ეს ანუ უკრაინელები არ განიცდიან ყირიმის დაკარგვას ისე როგორც ჩვენ განიცდით აფხაზეთის დაკარგვას 93 წელს. ეს არის აბსოლუტურად სხვა სიტუაცია. ისინი ამას განიცდიან როგორც ნუ აი რაღაცას, არ ვიცი. აი ტაოკლარჯეთი რო აღარ არის საქართველო დაახლოებით, ხო, მაგას ზე მეტად, მაგრამ და ნუ ხა ხა ოკუპაცია და რაღაც ჯარი და რაღაცა და რაღაც, მაგრამ აბსოლუტურად ასეთი განცდა არ აქვს. ანუ იდეაში მაგიტომაც მოხდა ესა, ხო? ანუ კაი ხა დავშოთ უკრაინის თავრობა არის უთავო და უკრაინის თავრობას არ ქონდა მაგის ნება რომ რაღაც ჯარი შეეყვან რაღაც, მაგრამ ყირიმში ხო იყო ხალხი, ვისაც არ უნდა და რუსიფიკაცია, ხო? 250,000 მარტო ყირიმელი თათარია ბოლო-ბოლო, ხო? არაფერი არ მოხდა, ხო? ანუ რაღაც ჩვენ ვიცით რომ ყირიმში ვიღაცა რაზმა თოფი ესროლა რუს რაღაც, არაფერი არ მოხდა რა, ხო? ამიტომ ეს უ სხვა სიტუაციაა სამბლეში. ანუ ეს არის რაღაც აი ეგეთი საბჭოთა კადროს იყო ეგეთი ანეკდოტი. სტალინის დროინდელი ამბობენ რომ რა ქვია უნდა ჩამოგახშოთო და კითხვათ თუ გაქვთ და მაგსო კითხავთ და თოკი მოვიტანოთ და თქვენი თოკი იქნებაო. ანუ ძალიან დგავს სიტუაციას დღევანდელ უკრაინაში მინდა გითხრათ მის ნაწილში და აი ეხლა იწყება ანუ ახალგაზრდობას უცხოდანაც არის განწყობილი. სხვადასხვა განათლების ხალხი, მაგალითად დონეცკში იყო გამოკვლევა, სადაც აღმოჩნდა რომ თუ ადამიანს აქვს ჰუმანიტარული განათლება, ხარს უჭერს უკრაინას და თუ აქვს ტექნიკური განათლება, ხარს უჭერს რუსეთს. ხო ახლა ეს ჩვენთვის გაუგებარია, ხო ახლა რატომ უნდა იყოს ესე, მაგრამ უკრაინას უკრაინელებისთვის გასაგებია, ანუ უკრაინელებთან რო საუბრობდი ამ გამოკვლევაზე, ან სოციალურ გლევაზე, ისინი არის ახლა რა უცნაურია, ვიცი ხო, აბა როგორ უნდა იყოს ეგრე იქნება, მაგრამ იმიტომ რომ ეს ტექნიკური, ასე ვთქვათ, განათლების ხალხი, ტექნიკური ინტელიგენციასაც ეძახდა საზოგადოებაში, ესენი ორიენტირებული არიან რაც იმ ბიზნესებზე, რომლებიც რუსეთთან იყო დაკავშირებული და ესენი არ არიან და ამათ რუსული არიციან და უკრაინული არიციან, უფრო კარგად ფუსავდა და იმათ რუსული არიციან, იმიტომ რომ უკრაინული არიციან, იმიტომ რომ რუსულ სახელმწიფოს თქვენ და რაღაცა და აი ეს ბათვის ბუნებრივია რომ ესე უნდა იყოს. ხო ახლა ჩვენ რო გითხარ მაგალითად რომ რა ქვია, არ ვიცი, თესეუს ფილოლოგიური ფაკულტეტი არის ქართველებს ემხრობა და გპის რა ქვია არქიტექტურული არის პრორუსული, ხო, გაგვიკვირდება თუ რაღაც შეცდომა. ბათვის ბუნებრივია. ხო და რაც შეეხება საქართველოს პოზიციას, მე გეუბნებით, მე გრძნობ როგორ კარგავთ ჩვენ დროს. ხო? მე შემდეგ კვირას მემგზავრები ვიქნები შეერთებულ შტატებში, მათ შორის ვაშინგტონში. აი შემოდგომაზე ჩვენ კონფერენცია ჩავატარეთ ასევე თავისუფალ აგრარულ უნივერსიტეტმა და German Marshall Fund-მა ერთობლივი, ეხლა გვექნება კარნეგის ცენტრში შეხვედრები და მათ შორის ხდებოდი კონგრესში, სენატშიც და სახელმწიფო დეპარტამენტშიც ხალხს და სხვაგანაც. და მინდა გითხრათ, რომ ჩვენ თუ ესე გავაგზავნეთ საქართველოს ნელა, ასე ვთქვათ, ინტერესების სფეროდან გაქრება, როგორ ნუ რაღაც ქვეყანა არის, კი რაღაც ჩვენთან ნორმალურად რაღაც, მაგრამ ნუ ხო არც კარგს, არც სულს არაფერს არ გთხოვენ და ნუ არის და არის, ხო? ანუ საჭირო არის ძალიან აქტიური წარმოჩენა საქართველოსი ევროპაში, ევროპის დედაქალაქებში, ძირითად დედაქალაქებში და ამერიკაში. ამის გარეშე არის საფრთხე ისეთი, რომ რაღაც ახალი კონფიგურაცია შეიქმნება სწრაფად, აი როგორც აღმოსავლეთის პარტნიორობა იყოს, სადაც შეიძლება 6 ქვეყანა, სხვადასხვანაირი, ხო, რომლებიდან მხოლოდ ორმა მოაწერა ასოცირების ხელშეკრულებას და უკრაინა მოაწერა ასოცირების ხელშეკრულებას. ხო, რო არ ყოფილი ადმინისტრაციაში, მანდ არ ვიქნებოდი ცხადია 100% და ეხლა შეიძლება ასეთი რაღაც ახალი კონსტრუქცია შეგვიძლია, მაგრამ რაღაც ესეთი ღრმა ასოცირების ხელშეკრულება რაღაც ეგეთ, რომელიც გავრცელდება უკრაინაზე და მოლდოვაზე და საქართველოს იქნება აზერბაიჯანთან, სომხეთთან და ბელორუსიასთან ერთად ცალკე, ხო? რაც იქნება ჩემს აზრით ცუდი. თან სიტყვა ცუდი ნიშნავს ამ შემთხვევაში, რომ
ეს სიტუაცია შეიძლება დამთავრდეს იმით, რომ საქართველო კიდევ უფრო მეტ ტერიტორიას დაკარგავს, ან საერთოდ დამოუკიდებლობას დაკარგავს. და დამოუკიდებლობის დაკარგვის რამდენიმე გზა არსებობს, სრული ოკუპაცია და მიერთება არ არის ერთ-ერთი გზა, მეორე შეიძლება ისეთი მთავრობის დადგმა, რომელიც იძულებული იქნება ყველაფერში დაუთმოს, ან ისეთი კონფიგურაციის შექმნა. აი ყაზახეთი რო ავიღოთ, ხო? პრეზიდენტ ნაზარბაევი სამჯერ შეხვედრივარ და პრეზიდენტ ნაზარბაევი არავითარ ილუზიებს რუსეთის შესახებ არ გააჩნია. მახსოვს როგორ მეუბნებოდა, რომ როგორ მშურსო თქვენიო, რომ გაქვთ ოკუპაციის მუზეუმიო საქართველოსიო. ჩემი ნება რო იყოსო, ოკუპაციის მუზეუმს ვერ გავაკეთებდიო, იმიტომ რომ ეს ოკუპაცია არ იყო, რაც ჩვენ გავიკეთესო ყაზახებსო, ეს საგირო, ეს ხო გენოციდიო. და მეო გენოციდის მუზეუმს გავაკეთებდიო, ამის საშუალება რომ კონდეს, ხო საშუალება არის რა, ფული რომ კონდეს, იმიტომ რომ აი მოგვაჩვენებდა მაშინ ნორმან ფოსტერის მიერ დაპროექტებულ რაღაც დიდ შენობას, რომელიც რაღაც ამდენ 100 მილიონი დაჭდა ალბათ და იზახა რომ აი აქ გავაკეთებდი მათ შორის, ხო რაღაც დიდი დარბაზებია ესეთი უაზრო საკმაოდ, ხო? რატო არ აკეთებს? იმიტომ რომ ეგ რო გააკეთოს რუსეთი გადავუკეტავს, ანუ წაართებს ჩილუეთ ყაზახეთს, სადაც ბევრი რუსი ცხოვრობს და რუსულად ლაპარაკობენ და გადავუკეტავს დაფთობის ექსპორტის საშუალებას, ასქოთ რომელიც რუსეთის გავლით მის დიდი ნაწილი და ნუ ქვეყანაში დაიწყება, ნუ დაიწყება აჯანყება და ნაზარბაევსაც გადააგდებენ და ყაზახეთი არ იარსებს დევანდელ ფორმებში არ იარსებს. ამიტომ ეშინია და აკეთებს ასე რუსეთი ეუბნება. შემოდი საბაჟო კავშირში, შემოდი. რა თქმა უნდა, მაგას საბაჟო კავშირი არაფერში არ უნდა. ა? ხო, აი არც ვიცოდი რომ კრიმინალი არის მაგალითად, ხო? იმიტომ რომ ეშინ ანუ რატო ორ ხარაგერ რომ აუ რა კარგი ხაყერი მივაღიაროთ, ხო? დაურეგეს და უცხეს თუ დედას გიტერებ თუ არაღიარებ ყირიმს და გააკეთეს და ეს ანუ ნაზარბაევი არის ყაზახი ნაციონალისტი, რომელსაც უნდა დამოუკიდებელი განვითარებული ყაზახეთი, მაგრამ იძულებულია რომ რუსეთის მუსიკაზე იცეკოს, ხო? და საქართველოს შეიძლება ეგეთ რაღაც მოხდეს. არ არის ანუ შეიძლება ამის წარმოქმნა როგორ შეიძლება ეგეთ რაღაც მოხდეს. ხო, მაგრამ იქამდე უნდა მოგვივიდეს რაღაც, ხო? ხო, აი ეს ორი წელი უნდა გავჭიმოთ. ორი წელი კი არა, ნუ სამი წელი უნდა გავჭიმოთ. ხო, მაგრამ მათ ხო როგორ არის, შეიძლება რაღაცა მოხდეს ისეთი, რამაც შემოაბრუნოს ესპანეთში იყო რამდენი წელი არჩევნები და მემარჯვენეები ხოსე მარია ასნარი, რომელიც ხაშოს დიდი მხარდამჭერი ასევე ჩვენი, ის იმარჯვებდა, ანუ ყველა მისო რომ იმარჯვებდა და აი არჩევნები უნდა იყოს ხვალ და დღეს იყო აფეთქება რკინიგზის სადგურზე. და ამ აფეთქების შედეგად ხალხმა ვერ დაინახა აზნარის სწორი რეაქცია აფეთქებაზე. რაღაც თქვა, რომ ნუ რაღაც თქვა, რომ ნუ არაუშავს სამით რაღაც თქვა. და ვშო წააგო არჩევნები და იმის შემდეგ გავიდა 8 წელიწადში, სადამ კიდევ ერთხელ მოვიდა ხო. ანუ ამიტომ ჩვენ არაზის სწორი ჩვენ ვიფიქროთ, რომ კაი ახლა ორი წელი და ორი წელი შემდეგ მე პერსპექტივები მოვხედავ. ჩვენ არავინ არ მოვხედავ. ჩვენ საკუთარი თავის გარდა არავინ არ მოვხედავს. შეიძლება ვიღაცას მივახედინოთ ძალით, მაგრამ ახლა თუ არც მივახედინეთ და არც ჩვენ თავს არ მივხედეთ და გეგონება რომ ასე ყველაფერი გაგადიხდება, ნუ ძალიან სამწუხარო შედეგი შეიძლება დადგეს. ასე როგორც უკრაინაზე არ წერია. უკრაინებს ვიკითხებოდეთ, თქვენ შეგიკითხებით. სახარება გაქვთ წაკითხული? გაქვთ. წერია საქართველოს, საქართველოს არსებობს საერთოდ რა, საქართველოს წერია? რო საქართველოს იქნება აუცილებლად რაც უნდა მოხდეს, არ წერია. ეხლა რატო იქნებით მაშინ? ეხლა არა, ებრაელებზე წერია რაღაც, მაგრამ ებრაელების ისრაელიც კი არ არსებობდა 2000 წელი. 2000 წელი ისრაელი, ნუ 1900 წელი, ანუ 19 საუკუნე ისრაელი არ არსებობდა, ხო? მე ხელახლა შეიქმნა და საქართველოს შეიძლება არ არსებს, ხო? რაღაც გავითხრები, რაღაც იქნება, კი რაღაც შენ ვიხარ მე ты кто? Я грузин. Ну, так что это такое? Ну, это был такой народ, они жили давно. Вот. Ну, непонятно, что это. Ну, а языка нет, языка нет, ну, я знаю, что я грузин. Ара, рам что добавь, ну, если это шедевр их не было. Это шедевр, если это не сагмот, халка сагмот, бедные рейку, самым другу, а ты мне тоже? Ам, рабить сам, ара. Тут что, гвинда, ром, საქართველო შეدارჩუნდეს, ჩვენ უნდა ვიბრძოლოთ საქართველო შეدارჩუნდეს და ჩვენ თავს უნდა ვიზურნოთ და არ ვეგონოს რომ რა იყო ესეთ ეხლა არის ეგეთი ანთროპოლოგიაში ეგეთი სამა კარგო კულტი. რა არის კარგო კულტი? რომ
როდესაც ამერიკელებმა, ნუ კარგი მაგალითი კარგი კულტის, როდესაც ამერიკელებმა დაიწყეს ატომური ბომბების გამოცდა, ნევადაში აკეთებდნენ ნაწილს და დიდებს აკეთებდნენ წყნარ ოკეანეში. რაღაც ატოლს აიღებდნენ, ატოლიდან გახიზნავდნენ მოსახლეობას, ატოლი პატარაა, არ არის, ცოდო არ არის, იქ დაამაგრებდნენ ამ წყალბადის ბომბს, ატომის ბომბს, წყალბადის ბომბს, რომელსაც და მე ააფეთქებდნენ და სწავლობდნენ. Ну атомური ბომბის აფეთქების შემდეგ ყველაფერი რადიოაქტიურია, წყალბადური ბომბის აფეთქების შემდეგ არ არის. Да მე ეს ხალხი ჩამოყავდათ უკან. Да ამას აკეთებდნენ სამხედროები და სანამ ყავდათ წაყვანილი ეს ხალხი კუნძულებიდან. Ну ხალხ ესეთი სახლები, კარვები აუშენეს და საჭმელი ჩაქონდათ. როგორ ჩაქონდათ? ჩაქონდათ, ну გემი დადგებოდა, მე ვერტფერი და ჩავდა და კონსერვებს რაღაც. შეძლებულ ძეს ხორც რაღაც რაღაც რაღაც. ხო, და ესენიც კარგად ცხოვრობდნენ, მუშაობა არ გინდა, თევზის ჭერა არ გინდა, აიღე გახსენე კონსერვი შეჭამე, გახსენეში დაასხი ძალიან. მე დააბრუნეს ესენი უკან კონძულებზე უკვე. უკვე აღარ იყო საფრთხე არაფრის. ხო და ამათ რა ქნეს ახლა ამ აბორიგენებმა დაბრუნებულმა? ამათ იფიქრეს, რომ ალბათო აი ის ცხოვრება ძალიან კარგი იყო. და იქ რაღაც პალმის ფოთლებისაგან და რაღაც ქერქისაგან და რაღაცაგან ააშენეს დიდი ვერტფრენი. დააჯდეს გარშემო და ელოდებოდნენ, როდის გამოვარდებოდა იქიდან კონსერვები. ხო, ეს არის კარგო კულტი, ხო? ეხლა ჩვენც ახლა მაგას თუ გავაკეთებთ, ეხლა დააჯდეს, ავაშენებთ რაღაც, აი რაღაც ამერიკის საელჩო რაღაც ეგეც. ვიცაგან ახლა ყავარისაგან და ლელქაშისაგან ავაშენებთ, დააჯდებით და ეხლა მოვლენ ამერიკელები დაგვეხმარებიან. აი მოდი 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 ეხლა ვიჯდეთ და არავინ არ მოვა. არავის თუ შენ საკუთარი თავი ფეხზე კიდია, სხვებსაც ფეხზე კიდი ხართ. უკრაინის მაგალითი არის ამჟამად კარგი, რომ უკრაინას რომ დაეწყო შერეღებული ბრძოლა, რაღაც პატარა შანსი არსებობდა, რომ ვიღაცა დახმარებოდა. ბოლო და ბოლო მოხალისეები ჩავიდოდნენ, ხო? აი საქართველოსდან წავიდოდნენ, არ ვიცი, აი ბესო წავიდოდა და იარაღსხელში აიღებდა და იბრძოლებდა. ხო? და ბევრი შეიძლება ამ დარბაზში, მაგრამ ხა შენ თუ არ გინდა თვითონ ბრძოლა, ეხლა ხო ძალით ხარ ჩამოვალთ რომ იბრძოლოთ, არა? ამიტომ ყველამ თავის თავს უნდა მიხედოს და მაშინ შეგიძლია ვიღაცა კიდე დაგეხმაროს და შენ თუ თავს არ მიხედავ, არავინ და დაგეხმარება. მაგრამ ხა ბოლო კითხვა, თუ რაღაც ძალიან რაღაცა ძალიან უნდა რაღაც კითხვა და დავიშალოთ. ზადეთ. მე მგონი ყოველთვის საინტერესოა, ჩინეთზე არაფერი არ არის ნათქვამი, არ გაიჟღერა არაფერი, მაგრამ და ვიცით რომ რუსეთს მხარს უჭერს ჩინეთი და საკმაოდ ისეთ. ხო, მადლობა გადავხადე, მაგრამ ხა ჩინეთი მხარს უჭერს, ჩინეთს აქვს უამრავი თვითონ პრობლემა ტერიტორიული, ხო? ასეთიც და ისეთიც აქვს, თვითონ აქვს ოკუპირებული ტიბეტი და არის ტერიტორია, რომელსაც თვლიან რომ ინდოეთს აქვს ოკუპირებული ჩინეთიდან რაღაცა. ამიტომ მე მგონი ეს ძალიან სიტუაციურია, ხა ჩინეთს აწყობს რომ რუსეთი გაზდიარეს როგორც ამერიკის ვთქვათ საწინააღმდეგო ბერკეტი. ხა აბსოლუტ არ ხატებათ არანაირად გულზე და ცხადია ჩინეთის ეს კარგია. ჩინეთი ძალიან მერკანტილური საზოგადოებაა, ხო? ანუ პრინციპებზე დამყარებული არ არის რაღაც, ნუ რაღაც საბაზოს გარდა და გასაგებია, რომ რაც უფრო მეტი ემბარგო იქნება რუსეთს ევროპიდან და ამერიკიდან, მით უფრო მეტი დავთობს სიყიდის ჩინეთი და გაზ რუსეთიდან. ამიტომ ეს არის ჩინეთის როგორც აი რაღაც ნაჩუქარი იაფი ენერგო რესურსები. ამიტომ განგასაგებია მათი რეაქცია. კარგი, დიდი მადლობა.